მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო. ვაგრძელებ ჩვენს ტრადიციულ გადაცემათა ციკლს საქართველოს უახლესი ისტორია. დღევანდელი ჩვენი თემა არის მხოლოდ დაფუძნებული იმ ღირსშესანიშნავ თარიღზე, რომელსაც 31 მარტი ქვია. 31 მარტს სრულიად საქართველოს ტერიტორიაზე ჩატარდა რეფერენდუმი ერთადერთი მოთხოვნით. ხართ თუ არა მომხრე საქართველოში დამოუკიდებლობის 1918-21 წლების დამოუკიდებლობის აღდგენისა. დიახ, არა. Модит გადავხედოთ დოკუმენტაციას, მაგრამ უწინარეს ყოვლისა მინდა გაგაცნოთ ზიად გამსახურდიას ტექსტი, რომლითაც იგი მიმართავს სრულად საქართველოს მოსახლეობას. გეოგრაფიულად და ისტორიულად საქართველო ორი სამყაროს, ევროპისა და აზიის, ქრისტიანობისა და მუსულმანობის საზღვარზე მდებარეობს. ისტორიულმა პროცესებმა და გეოგრაფიულმა მდებარეობამ განსაზღვრა ის, რომ საქართველო ასრულებდა ევროპასა და აზიას შორის ურთიერთობაში მნიშვნელოვან და გარკვეულწილად მასტაბილიზირებელ როლს. სამომავლო ისტორიული მისია, რომელიც უნდა იტვირთოს დამოუკიდებელმა საქართველომ, შეიძლება იყოს დასავლეთსა და აღმოსავლეთის ზოგად საკაცობრიო ინტეგრაციული პროცესებისათვის ხელისშეწყობისა და რეგიონში სტაბილური ვითარების უზრუნველყოფა. საქართველომ უნდა განახორციელოს სინთეზი ამ ორი სამყაროსი. საქართველო და ქართველები ყოველთვის კავკასიის ხალხის გამაერთიანებელ ძალას წარმოადგენდნენ. მიუხედავად დღეისათვის გარედან ინსპირირებული კონფლიქტებისა, საქართველომ უახლოეს მომავალში კვლავ შეიძლება იკისროს ეს როლი. 1991 წელი მაისი. შემდეგი ტექსტი, რომელიც უშუალოდ დაკავშირებული არის რეფერენდუმთან. კიდევ ერთი დიდი გამარჯვება, დიდი არჩევნების ბრწყინვალე წარმოჩენა იზეიმა ქართველმა ხალხმა, სრულიად საქართველომ. არაკეთილ მოსულნეთა ათას გვარის ძდისა, მუქარისა და შანტაჟისა, ერმა თავისი არჩევანი გააკეთა 1991 წლის 31 მარტს. მან რეფერენდუმში დასმულ კითხვას ხმათა აბსოლუტური უმრავლესობით, უდიდესი უმრავლესობით, ერთხმად, ერთსულოვნად უპასუხა დიახ თავისუფალ საქართველოს, მისი სახელმწიფოებრიობის დამოუკიდებლობის აღდგენას. დიახ დამოუკიდებელი საქართველოს ბედნიერ მომავალს. 31 მარტის რეფერენდუმის მონაცემებით მასში მონაწილეობა მიიღო ამომრჩეველთა 90.5%-მა, მათგან 93.3%-მა დადებითად გასცა პასუხი. ქართველმა ხალხმა, მთელმა საქართველომ ამით კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მის მიერ 1990 წლის 28 ოქტომბერს გაკეთებული არჩევანისადმი ერთგულება და დაადასტურა, რომ იგი ყოველმხრივ მხარს უჭერს მის მიერ და მისი ნებით არჩეულ ხელისუფლებას, ენდობა მას, იწონებს მის მიერ დროის შეძარებით მცირე მონაკვეთში გადადგმულ ნაბიჯებს. ეს არის თავისუფალი მომავლისაკენ მიმსწრაფი საქართველოს რწმენა და ნება, და იგი ცალსახად ნათლად თავისუფლების მოყარე ერისთვის დამახასიათებელია სიმტკიცით, დაბეჯითებით, გადაწყვეტით გაისმა მთელი მსოფლიოს გასაგონად. 1990 წლის 28 ოქტომბერს მრავალპარტიული დემოკრატიული გზით არჩეული საქართველოს უზენაესი საბჭო ეყნდობა რა 1991 წლის 31 მარტის რეფერენდუმით გამოხატული საქართველოს მოსახლეობის ერთსულოვან ნებას, ადგენს და საქვეყნოდ აცხადებს საქართველოს სახელმწიფოებრიობის დამოუკიდებლობის აღდგენას საქართველოს დამოუკიდებლობის 1918 წლის 26 მაისის აქტის საფუძველზე. აგერ გახლავთ ზვიად გამსახურდია არჩევნებზე. აქ არის, ესე იგი, 31 მარტის 5 წლისთავისანვე მიძველი გაზეთი აღდგომა, რომელიც ბეჭდავს 31 მარტი დამოუკიდებლობის რეფერენდუმის 5 წლისთავი ყველანი სახალხო შეკრებაზე. საქართველო ღვთისმშობლის ზვიად გამსახურდიას ტექსტს გაცნობთ. საქართველო ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა. ჩვენი ისტორია, ცხოვრების წესი, ბრძოლა სარწმუნოებისათვის, ეროვნული დამოუკიდებლობისათვის, ეს არის მოწამეობრივი ქრისტეს მიერი გზა სიკეთისა, სიქველისა და სიყვარულისა. ისტორია გვაძლევს შესაძლებლობას, რათა დავუბრუნოთ მამა პაპისეულ გზას, ავაღორძინოთ რწმენით თავისუფალი საქართველო. ზვიადი.
Memo garsenebt ager archevnebis shedegebtan dakavshirebit sareferendumi biuleteni aris ak 1991 წლის 31 მარტი sareferendumi sareferendumo biuleteni tanakhva khart tu ara adges sakartvelos sakhmtsipoevrivi damoukidebloba 1918 წლის 26 maisis damoukidebobis aktis sabutsvelze diakh Pasuhi gasa, dadebiti pasuhi gasa, sama milionma, ora sami milion, ora samus deoxiatas, ora sotmuza huti atasma, mokalakem, ara, chidmetiatas otasma. Shemo hazet twentis sasureli pasuhi, nu akuka shemo hazulia, diah, da akarisuka chat erili shedegebi, rogots sarchevno komisiam datwala, aserom, vins dilob sakartos mosakhleobis amert sulovani gadatsqetilebis gverdisavlit kveqana, chaitrios egret sodebul integratsiul procesi, es rats sva araferia tu ara sabchota kavshiris akhali formit aghorzineba, eris kveqnis damoukideblobis tavisuflebisa da cheshmarti damo demokratiis dauzinebeli mteria. Ai es gakhlavt 31 marti da amave dros me minda moga senot erti mas ganmartebis sakhit shemovide sartot chveni sakartvelos damoukidebulobis mtrebi da me ase vitodi moeneebi sudat moeneebi ase moene qela tsudia rasakvirvelia avtselemen khmas avtselebden da dghesats ki 20 tsilis shemdgom უკვე რაც 20 წელი გავიდა თით ფაქტობრივად დამოუკიდებლობის რეფერენდუმის ჩატარების დღიდან და ზოგიერთნი არაკეთილმოსურნენი მოენენი რომლებიც ავის მჩხრეკელები ისინი ავრცელებენ ხმას რომ თითქოს ზიად გამსახურდია შეგნებულად ჩაატარა რეფერენდუმი 1991 წლის 31 მარტს, ვინაიდან 31 მარტს მისი დაბადების დღე იყო. აი ესო იფიქროს ადამიანმა, ნამდვილად გონება სუსტი უნდა იყოს, გონება ჩამორჩენილი და თავისთავად გონება ჩამორჩენილი ბოროტიც არის და ქვეყნის მოსისხლე მტერი. ზვიად გამსახურდია საკუთარ თავზე არ ფიქრობდა. თქვენ ყველას კარგად მოგეხსენება მასო პირა ცხოვრებაზე ფიქრა. მე გაგაცნობ ზვიად გამსახურდიას ბიოგრაფიას და მას იმდენი შემოთავაზება ჰქონდა უცხოეთიდან, რომ მას მშვიდი ცხოვრებით ეცხოვრა, რომ ზვიად გამსახურდია საფრთხეში არ ჩაიგდება თავს და არც საკუთარ ოჯახს გაწირავდა ასე. ასე რომ მე ერთ რამეს მოგახსენებ. ყოველივე ის, რაც მოხდა საქართველოს რეფერენდუმის 31 მარტის ჩატარებასთან დაკავშირებით, ეს უკავშირდება 1990 წლის 14 ნოემბრის პირველ სესიას, სადაც უშუალოდ ზვიად გამსახურდიას მიერ გამოცხადდა გარდამავალი პერიოდი მზადდებოდა იმისათვის, რომ უნდა მომზადებულიყო რეფერენდუმი და რეფერენდუმის შედეგად თუ ჩვენ მივიღებდით 50%-ზე მეტ ხმას და ჩვენ მივიღეთ თითქმის 100% ხმებისა, დადებითი ხმებისა, მაშინ აქ უკვე საქართველოს დამოუკიდებლობა უნდა გამოცხადებულიყო. აი ავის მჩხრეკელებო, ვინაიდან თქვენ ძალიან გაწუხებთ საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება იმ პიროვნების მიერ, რომელიც ბავშვობიდანვე ოცნებობდა ამაზე და თქვენ ამას ძალიან კარგად გაეცნობით შემდგომში, რომელიც არ გინდათ ისმინოთ, მაგრამ ვისაც უნდა მე მათთვის ვლაპარაკო და ვისაც არ უნდა მოდით და ისევ თქვენ გესვით თქვენსავე ნასოლ ტალახს, ისევ უკან დაგიბრუნდებათ, ვინაიდან ზვიად გამსახურდიამ გამოაცხადა გარდამავალი პერიოდი, ემზადება იმისათვის, რომელიც თქვენთვის არ განუცხადებია და არავისთვის ტურისტის ემზადებოდა, აი საბოლოოდ 31 მარტს გაცხადდა ყოველივე ამისა, მაგრამ 31 მარტამდე თქვენ კარგად მოგეხსენებათ, მე გულისხმობ იმ კეთილი მსურველებს, რომლებიც ნამდვილად განიცდიან საქართველოში აი ასეთ მძიმე მდგომარეობას, რომ 17 მარტს გორბაჩოვმა გამოაცხადა საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე ჩატარებულიყო ეგრეთ წოდებული არჩევნები და სწორედ ზვიად გამსახურდიამ რვინაიდან არ მიიღო მონაწილეობა საქართველომ და დანარჩენმა სხვა რესპუბლიკებმაც ბოიკოტი გამოაცხადეს, მას ჩაფიქრებული ჰქონდა ასე, რომ 9 აპრილს დაუპულ
გმირებისადმი პატივი მიეგო მათი ხსნობისათვის რომ ეს დღე ყოფილიყო და მათი ამ ქვეყნიდან გმირული წასვლა ყოფილიყო ერთმანეთთან აი უშუალო კავშირში და მართლაც მოხდა ასე რომ ესე იგი თუ ზვიად გამსახურდია ადრე არ დანიშნავდა და ადრე არ ჩაიფიქრებდა ყოველივე ამას და 31 მარტი გახლდა კვირა საარჩევნო დღე იყო თუ შემდგომში დანიშნავდა მაშინ 9 აპრილს ვეღარ ასწრებდა ზვიად გამსახურდია ამის გამოცხადებას დამოუკიდებლობის აქტის გამოცხადებას ასე რომ გაიგეთ და შეიგნეთ უმეცრებო და ბოროტებო პირადად თქვენ მოგმართავთ რომ ამის გამოცხადება უშუალოდ უკავშირდებოდა იმ დღეს იმ თარიღს რომელიც აუცილებლად უნდა შემდგარიყო 9 აპრილს 1991 წლის 9 აპრილს თუ მივიღებდით 50 პლუს 1 დადებით პასუხს ვინაიდან ყოველივე დასრულდა ისე რომ თქვენ და საუბედურო და ჩვენ და საბედნიეროდ მივიღეთ 100% თითქმის მოქალაქეთა ხმებისა ამიტომ ზვიად გამსახურდიას გაეხსნა გზა იმისათვის რომ პატივი მიეგო 9 აპრილს დაღუპულთათვის და 9 აპრილი დაეკავშირებინა 9 აპრილის დაღუპულთა სულები თქვენ გახსოვთ ეს სიტყვა თუ არ გახსოვთ ხო არ თუ გინდათ თქვენგან წამოსული რაც ცუდი აზრები გაწუხებთ თქვენი ცუდი აზრები ისევ თქვენვე გუპავთ იმიტომ რომ ხომ იცით ბოროტება თავისთავად ბოროტებას ჭამს ასე რომ ზვიად გამსახურდიას არ უფიქრია საკუთარ დაბადების დღეზე რომ ეფიქრა მაშინ იგი მას იცით ისეთი ფართე გზა ჰქონდა ამისა რომ მისი დაბადება და მისი ცხოვრება არ იქნებოდა აი ასეთი ეკლიანი და მძიმე წამებითა და ტანჯით ახსავსე მას სრული მონაცემები ჰქონდა საიმისოთ რომ გადაედგა ის ნაბიჯი რომელიც ძალიან მშვიდ ცხოვრებას მოუტანდა მაგრამ მისთვის მშვიდი ცხოვრება მხოლოდ ერთადერთი იყო ეს იყო საქართველოზე ფიქრი საქართველოს დამოუკიდებლობა საქართველოს თავისუფლება რადგან თქვენ მოგვისპეთეს 20 წლის მანძილზე ამიტომ პასუხის მგებლები ხართ ყოველივე ამაზე ვინც კი ან ტელევიზიით ან პრესით გააჟღერებთ აი ამ ბინძურ უმეცარ და ბოროტებით სავსე განცხადებას თქვენ ყოველთვის მიიღებთ ისეთ პასუხს რომელ პასუხზედაც უკვე თქვენ პასუხის შემდგომ თქვენ აღარ გექნებათ სურვილი რომ ხმა ამოიღოთ ახლა ვაგრძელებ მე ზვიად გამსახურდიას ბიოგრაფიის კითხვას ვინაიდან ეს გახლავთ ძალიან საინტერესო და ამავდროულად ძალიან დატვირთული და მე შევეცადე რომ ეს არ არის შემი გამოგონილი მაპათიეს ხელო მაგრამ შეიძლება დამაბრალონ კიდეც ეს გახლავთ ზიად გამსახურდიას ბიოგრაფია რომელსაც აწერია ზიად გამსახურდია ავტობიოგრაფია ეს არის დამოუკიდებელი საქართველოსათვის ამის რედაქტორი მე გახდით მაგრამ ეს ტექსტი თავისთავად ეკუთვნის მთლიანად ზიად გამსახურდიას ეს წიგნი დაიწერა რუსულ ენაზე ვინაიდან ჩვენ ვიმყოფებოდით მაშინ გაძერებული საქართველოდან და ეს წიგნი დაიწერა გროზნოში და შემდეგ გამოიცა მოსკოვში ძალიან ისე კონსპირაციულად ვინაიდან ზიად გამსახურდია ყოველთვის ის პიროვნება იყო რომელიც იბრძოდა საქართველოს თავისუფლებისათვის და რაც მოხდა თქვენ კარგად მოგეხსენებათ მან ყველა ბნელი ძალა ამხილა რომელიც წინააღმდეგი იყო საქართველოს დამოუკიდებლობისა ასე რომ აი ეს გახლავთ პირდაპირი თარგმანი მაგრამ არის ამხელა წიგნს ნამდვილად არ თარგმნიდი ისე განზახული მაქვს რომ დავასრულო უკვე ამ წიგნის თარგმნა მაგრამ აქ არის ისეთი მომენტები რომელიც არის ზუსტად ბიოგრაფიული ხასიათის აქ არის დოკუმენტური მასალა უამრავი ასე რომ თავისთავად ცხადია რომ ამას ყველაფერს მე მოგაწვით ალბათ ქართულ ენაზე ასე რომ ნუ რა ვინო ჩათვლით რომ მე შეიძლება აქ ზოგჯერ პირველ პირში ვსაუბრობ მაგრამ ვინმე ესე იგი ნუ ბოროტებს რა გამოლევს შეიძლება დაუშვას ის რომ მანანარჩაძის აზრი არის არა მანანარჩაძის აზრი სადაც არის მე თქვენ იმაზე ყველაფერს განმარტებას მივცემ ასე რომ მოდით და დავიწყოთ ის რაც აუცილებელია და
ყველა ქართველისა და არა ქართველისადმი. Ოჯახური ტრადიციები. Ზვიად კონსტანტინესი გამსახურდია დაიბადა 1129 წლის 31 მარტს. ქართველი კლასიკოსის კონსტანტინე გამსახურდიას ოჯახში. საქართველოსათვის ეს პერიოდი იყო უდიდესი გარდატეხის. Bolshevikebi, Stalin da misi tanameinaheni, Orjonikidze, Orakhelashvili, Gogoberidze, Mamulia da svebi. 1921-22 წლებში ტრაგიკულ 1937 წლებში ასევე დაკავებულნი იყვნენ გლობალური პრობლემებით. აშენებდნენ ტოტალიტარულ ციხეს, რომელსაც მოყვა სისხლიანი ანგარიშწორება, თვით ჯალათ კომუნისტებს შორის, რომელიც გადაიზარდა მასიურ წმენდაში, ბჭყალებშია მასიური წმენდა. Რის შედეგად კომუნისტური ლიდერები ხდებოდნენ მსხვერპლნი თანაპარტიული მოძმეებისათვის. საქართველოში დასრულდა წმენდა, მოხდა ანგარიშწორება, არამარტო კომპარტიის მოწინააღმდეგეებისა, არამედ ქართული ინტელიგენციისა და არისტოკრატიის მიმართ. ჯალათი ბედია გადაყვანილი იქნა საქართველოდან მოსკოვში, რომელმაც შეცვალა იეჟოვი და დაიკავა სახელმწიფო უშიშროების შეფის თანამდებობა. საქართველოში ჩატარებულმა სისხლიანმა რეპრესიებმა გამოიწვიეს მოსახლეობის შედარებით მოდუნება. განადგურებული იქნენ ქართველი თავადები, საკადრო ოფიცრები, ინტელიგენციის უდიდესი ნაწილი, პოეტები, მუსიკოსები, მეცნიერები, ხელოვნების წარმომადგენელი და სხვა წარმომადგენლები და სხვა მრავალი. ჩატარებული წმენდის შედეგად წამოიწიეს სუკისა და კომპარტიის აღზრდილება, რომელთა ორი თაობა ამაყობდა, რომ დაამყარეს უმძიმესი ტოტალიტარული სისტემა. დასმენების, ჯაშიშობის, კომუნისტური იდეოლოგიის თაყვანისმცემლობისა, დაიწყო ლენინისა და სტალინის მონუმენტური ქანდაკებებისა და ბიუსტების შექმნა, რომელმაც დაფარა ყველა ქალაქი თუ სოფელი. კოლმეურნეობები სისხლს წოვდნენ გლეხებს, ახალგაზრდობამ დატოვა სოფელი და გადასარჩენად ქალაქს მიაშივრა. დაიწყო ბჭალებში გრანდიოზული მშენებლობები, ბჭალები დახურულია, სადაც გადასვლილი იქნა 100,000-ობით მუშა სხვადასხვა რესპუბლიკებიდან. ივსებოდა ბჭალებში გულაგი, ცარიელდებოდა სოფლები, ნადგურდებოდა სოფლის მეურნეობის ტრადიციული სახეობანი. კულტურა, კულტურული ტრადიციები ანგრევდნენ და კეტავდნენ ეკლესიებს, ზოგიერთ მათგანს იყენებდნენ საწყობებად. ცხოვრება გრძელდებოდა, ხალხის გულებში თავისუფლების ცეცხლი არ ქრებოდა, სულ უფრო ღრმავდებოდა ბზარი ტოტალიტარიზმის მონუმენტურ კედელზე. დაიწყო მეორე მსოფლიო ომი, რომელმაც საქართველოს უკიდურესი უბიდურება მოუტანა. ბჭყალებში ქართველმა ბჭყალებშია. სტალინმა ერთგულების დასადასტურებთან ბჭყალებში ასევე საბჭოთა სამშობლოსანი ბჭყალები დახურულია. 600,000 ქართველი ჯარისკაცი და ოფიცერი გაგზავნა საბრძოლველად. ბჭყილებია გახსნილი 3 მილიონიანი რესპუბლიკიდან ბჭყილები დახურულია, რომელთაც ანაწილებდნენ ფრონტის ყველაზე მძიმე ხაზზე. ოჯახებს დაუბრუნდა ნახევარზე ნაკლები, რაც საშინელი დარტყმა იყო საქართველოს გენოფონდზე. 1936 წელს კონსტანტინე სიმონიძე გამსახურდია იქორწინა მათიკო მირანდა ფალავანდიშვილზე, რომელსაც ცხოვრების ბევრი სიმძიმე ჰქონდა გადატანილი. იგი მომსწრე გახდა 1924 წლის გენოციდისა, სოლოვიცკის კუნძულებზე გადასახლებისა, 30-იანი წლებისა გამო სადა მეგობრებისა და კოლეგებისაგან დასმენები, რომლის შხამი ინთხეოდა საბჭოთა პრესაში. მირანდა ფალავანდიშვილი ადრე დაობლდა. მამამისი თავადი ნიკოლოზ ფალავანდიშვილი დახვრეტილი იქნა 1924 წელს ბოლშევიკების წინააღმდეგ მოძრაობაში მონაწილეობისათვის, ხოლო დედა, თამარ აბდუშელიშვილი პედაგოგი, უდროოდ გარდაიცვალა. უშიშროების კომიტეტის არქივში ნომერი 9917 საქმიდან, რომელიც ბრალდება წარუდგინეს მიხეილ ჯავახიშვილს 1927 წელს, ვკითხულობთ ლიდია გასვიანის, დავით წერეთლისა და სხვა მოწმეთა ჩვენებას. ბჭყალები გახსნილია. კონსტანტინე გამსახურდიას კონტრრევოლუციური მოღვაწეობის შესახებ ბჭყალები დახურულია. აქვე ვკითხულობთ საქართველოს მწერალთა კავშირის ლიტფონდის დირექტორის დავით წერეთლის 1927 წლის 20 ივნისის დაკითხვის ოქმს. ბჭყალები გახსნილია. კითხვა: ამა წლის 12-ე კითხვაზე თქვენ გამოთქვით სურვილი მისცეთ ამომწურავი ჩვენება.
მისეთ ამომწურავი ჩვენება საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკის მწერლების კონტრრევოლუციურ ნაციონალური ფაშისტური ორგანიზაციის შესახებ. დაგვისახელეთ ორგანიზაციის წევრები. პასუხი: კონტრრევოლუციურ ორგანიზაციაში შედიოდნენ: პირველი მიხეილ ჯავახიშვილი, მეორე კონსტანტინე გამსახურდია, მესამე გერონტი ქიგოძე, მეოთხე პავლე ინგოროყვა, მეხუთე ტიციან ტაბიძე და მრავალი წერტილი. ფრჩილებია გახსნილი ყველა საუკეთესო მწერლები საქართველოდან. 25 კაცი ფრჩილები დახურულია. ორგანიზაციის წევრებმა შექმნეს ანტისაბჭოთა ნაწარმოებები: „თვარის მოტაცება“, „ჩვენი ქალები“, „ფუტკარი მანო“. ქართველ მწერლებს ჭიდო კავშირი ჰქონდათ საბჭოთა კავშირის სხვა რესპუბლიკების კონტრრევოლუციონერ მწერლებთან, ბორის პასტერნაკთან, ბრიკთან, აფინოგენოვთან, ავერბახთან და სხვა. ჭალებია გახსნილი მამაჩემმა თავისი წიგნებით, ბედით, სოფხედველობით, უკომპრომისო პოზიციით ჩამოაყალიბა: „ჩემს სულში ჩემი მრწამსი“. წლების მანძილზე გესლს ანთხებდნენ და სდევნიდნენ მწერალს: „მიუხედავად ოჯახის ეკონომიური სიდუხჭირისა, მირანდა ფალავანდიშვილი ღირსეულად ატარებდა დედისა და მეუღლის მძიმე უღელს“. შემდეგი: ზვიადი იხსენებს, ნუ თავისთავად იქ, მაგრამ მე აქ ასე ჩართვა გავეკეთე, ასე რომ ეს მთლიანად ეკუთვნის ზვიადს და ვინაიდან პირდაპირ არ არის და თარგმანია, ამიტომ აქ ასე მოუხდა უფრო. ზვიადი იხსენებს: ჭალები გახსნილია მამას ჰქონდა რთული ხასიათი, ფრჩილები ადვილად ბრაზდებოდა, ფრჩილი დახურულია. პირდაპირ ირონიული, მომენტალურად გრძნობდა სიყალბეს, სიბრიყვეს, თვალთმაქცობას, შეეძლო სახალხო მხილება ცეკას მდივნებისა და მათი ხრიკებისა. მთელი ცხოვრება მიუძღვნა საქართველოს კომუნისტურ რეჟიმთან ბრძოლას. ხანდახან მიდიოდა მოჩვენებით კომპრომისზე, ხედავდა, რომ დიპლომატიური მანევრების გარეშე ვერ დაამარცხებდა კომუნისტურ ჰიდრას მზრდი და მკაცრად სპარტანულად ბჭალები დახურულია. ჯერ კიდევ 1921 წელს, როდესაც საქართველო ოკუპირებულ იქნა წითელი არმიის მიერ, კონსტანტინე გამსახურდია ღია წერილი მიმართა ლენინს. მე მგონი თქვენ ამ წერილს იცნობთ უკვე და მე ამიტომ შევცადე, რომ აღარ ჩამედო ეს, ვინაიდან მე ეს უკვე წინა გადაცემებში გაგაცანით, ლენინისადმი, ულიანოვ ლენინისადმი წერილი და პასუხი შემდეგ მისი კაბინეტის ერთ-ერთი ვიღაც წევრისა. ლენინს: „ჩემში ლაპარაკობს ქართველი მწერალი, ჩემში ლაპარაკობენ ბჭალები გახსნილია, ჩემში ლაპარაკობს ქართველი მწერალი, ჩემში ლაპარაკობენ ტკივილები ქართველი ხალხისა. იდეოლოგიურად თქვენთან საერთო ენის მოძებნა არ იქნება ძნელი. ადამიანის მოდგმის თანასწორობის პრინციპებამდის თქვენ თუ ჰეგელით, პრუდონით და მარქსით მოხვედით, ჩემი გზა იყო გზა ნეტარი ავგუსტინესი“. წმინდა ფრანჩესკო სმისტიური ქორწილი ქალბატონ სიღარიბესთან, რომელიც ისეთივე ძვირფასი დოკუმენტია ზოგად ადამიანური ეთიკისა, როგორც თქვენთვის კარლ მარქსის კომუნისტური მანიფესტი. პოლიტიკურად არ იქნება ჩვენს შორის მანძილი, თუ ის მართალია, თქვენ აძაგებთ ზოგიერთ კომუნისტ რუსოტიანებს ბჭალებში. ა რუსოტიანები, რომელნიც კომუნიზმის სახელით დიდი რუსეთის შემოკრებით პოლიტიკას აწარმოებდნენ. უნდა ითქვას, რომ რუსეთ საქართველოს დამოკიდებულება არასოდეს არ გამწავებული არ ყოფილა, როგორც დღეს, თუმცა თქვენი წითელი არმია ბჭყალებში გამათავისუფლების ბჭყალები დახურულია ლოზუნგით მოვიდა ამ წელს საქართველოში. შემდეგ კლავ ბჭალებია გახსნილი: „ერთადერთი გარანტია ჩვენი დამოუკიდებლობისა ეს იყო, არის და იქნება თვით ქართველი ხალხის შეგნებაში, რადგან ყოველივე განთავისუფლების დედაბოძი თვით თავისუფლების შეგნებაა. ეს შეგნება არაკლია ქართველ ხალხს. უთხარით და მოსწერეთ იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც ტფილისში ცუდ მეგობრობას უწევენ კომუნისტურ რუსეთს. ყველაფერი შეიძლება წაართვას პიროვნებას და ეროვნებას, მხოლოდ თავისუფლების შეგნებას ვერავინ წაართვებს მას.“ 1921 წლის 7 მაისი. შეგიძლიათ მოიციოთ კონსტანტინე გამსახურდიას, აი გადაცემათა ციკლში მოიციეთ ეს და სრულად წაიკითხოთ. კომუნისტური ოკუპაციის წინააღმდეგ მებრძოლი კონსტანტინე გამსახურდია რეპრესირებული იქნა 1924-26 წლებში. სამი წელი გაატარა სოლოვეცკის საკონცენტრაციო ბანაკში.
ჭალები გახსნილია ჩემთვის და ჩემი და თამრიკოსათვის. მამა იყო სიბრძნისა და შინაგანი სიმტკიცის მომცემი, ხოლო დედა სიმბოლო სინაზისა და სიყვარულისა. დედამ შეგვაყვარა მუსიკა, ხელოვნება, ბავშვობიდანვე გაზიარა ქართული ლიტერატურის სამყაროს, ფოლკლორს, რაინდულ დამოკიდებულებას ქალისადმი. ვიყავი მომსწრე მისი უდიდესი ცრემლისა და უძილო ღამეებისა. შემეძლო მიმენიჭებინა მისთვის უდიდესი სიხარული მეცნიერებაში მოღვაწეობით. მშვიდა და უდარდელად მეცხოვრა გამოჩენილი კლასიკოსის შვილს. მე არ შემეძლო მეღალატა მრწამსისათვის, მამისთვის, საქართველოს წარსულისა და აწმყოსათვის. აი, ეს არის რომ ზიად გამსახურდი ამ ყველაფერი დაუთმო, ყველაფერი დაუთმო იმას, რასაც ქვია საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება. მამა, ოჯახი, საქართველოს ისტორია, პოეზია და რელიგია, გიგანტური ამაღელებელი ხასიათის გმირები ქართული ეპოსისა და ლიტერატურისა, ამირანი, პრომეთე, წმინდა გიორგი, დავით აღმაშენებელი, თამარი, რუსთაველი, პოეტი მეფენი, პოეტი მეომრები, ფილოსოფოსნი შემოქმედი, უდიდესი მისტერიების გამხსნელი იოანე ზოსიმე, მისი ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი, აგიოგრაფიული ლიტერატურა, ჩვენი ძეგლები, ტაძრები, წარსული და აწმყო, ყოველივე ილექ ებოდა მეხსიერებაში, მის წაფებანი ფორმდებოდა, გემოვნება იხვეწებოდა. ბავშვობიდანვე ვიყავი ჩაკეტილი, მგზნობიარე, ადრე ტანვირებული. სკოლაში მუდამ მოწყენილი ვსწავლობდი კარგად, პედაგოგებს არ უყვარდი. ზოგს მამის ეშინოდა, მეორენი ცდილობდნენ თავიანთი უვიცობის დაფარვას. ხანდახან მიწევდა შენიშვნის მიცემა ლიტერატურასა და ისტორიაში. მესამენი დაუფარავად ამოწმებდნენ ჩემს ყოველნაბის. კომკავშირელი არასოდეს ყოფილან, არც შემოუთავაზებიათ, ვინაიდან კომპეტენტური ორგანოები ბრჭყალებში საქმეს კურსში იყვნენ ჩემს ანტისაბჭოთა ბრჭყალებში განწყობაზე და მიზნებზე. სკოლაში ყველაზე კარგად შევეწყვე მერაბ კოსტავას, რომელიც ძალიან მოსწონდა მამას. ისინი ძალიან ადრე გამოვიდნენ ბავშვობის ასაკიდან. ზიაც უწერია ასე, ჩვენ ადრე გამოვედით, ვინ და აქ მე მაქვს რაღაც ეს ნაცვალსახელი შეიძლება და კავშირი შეცვლა, მაგრამ ეს ზიად გამსახურდია წიგნია თავად. ან მერაბთან ჯავახიშვილის ქუჩაზე ვეჯიბრებოდით ერთმანეთს მუსიკაში, კითხულობდით, წერდით ლექსებს, ოცნებობდით. შევქმენით მოზრდილთა პირველი პატრიოტული ორგანიზაცია გორგასლიანი, მეფე ვახტანგ გორგასლიანის პატივსაცემად. მასში გაერთიანებული იყო 9 ახალგაზრდა, მათ მიერ შედგენილი იქნა ფიცის ტექსტი. ისინი უღმარდებოდნენ ცხოვრებას, კითხულობდნენ ისტორიას, აანალიზებდნენ, ეძებდნენ საქართველოს გადარჩენის გზებს. 13 წლის ჭაბუკები ეძებდნენ გამოსავალს, რომელთა სულიერი მამა კონსტანტინე გამსახურდია გახლდათ. 1956 წლის 9 მარტს თბილისში აღნიშნავდნენ სტალინის გარდაცვალების 3 წლის თავს. ახალგაზრდობამ ქუჩებს მიაშურა. მაშინ ზვიადი და მერაბი 17 წლისანი იყვნენ. ხალხი ნაკადად მიემართებოდა ტრანსპარანტებით. ჭალები გახსნილია, გაუმარჯოს ლენინს და სტალინს ჭალები დახურულია. ახალგაზრდა ჭაბუკები კი ფიქრობდნენ, როგორ აღმოეფხრათ მომაკვდინებელი იდეები და მიცვალებულთა სიმბოლოები, რათა არსებული აქციისათვის ეროვნული ხასიათი მიეცათ. რუსთაველის პროსპექტი გადავსებული იყო ხალხით. ტელეგრაფის შენობა ალყაში აღმოჩნდა. ვიღაცისგან წამოვიდა აზრი, რომ ტელეგრამა გაეგზავნათ კრემლში. ტელეგრაფის სახურავიდან გაუფრთხილებლად წამოვიდა ტყიან ფქვევის ჯერი და მოცელა პირველი რიგები. ადამიანთა კარგეული მასა წუთით შეწ შემდეგ დაიწყეს დროშების ბელადების ბრჭყალებში პორტრეტებისა და ცრულოზუნგების ფეხებით ტკეპნა. ყველას თვალწინ სტალინისტური საქართველო იქცა ანტისტალინისტურ, ანტისაბჭოთა საქართველოს. ხალხი უეცრად გამოვიდა შოკიდან. მიხვდნენ, რომ ყოველივეს მიზეზი სტალინი იყო. მთელი უბედურება მისი სისტემიდან მომდინარეობდა. აღარა მიყვიროდა ლენინ სტალინ, ყველა ერთბაშად იძახდა ძირს კომუნისტები, ძირს წითელი ჯალათები. მათ ხომ სტალინის წითელმა არმიამ ესროლა ხალხის თვალწინ. ხდებოდა წითელი დროშებისა და ბელადების ბრჭყალებში პორტრეტების განადგურება. საქართველოში დატრიალებული ტრაგედიისათვის, არც ხრუშჩოვის, მჟავანაძის, მარშალ ჟუკოვისათვის, თბილისის კომენდანტ გლატკოვისათვის არავის მოუთხოვია პასუხი. 1989 წლის 9 აპრილის მსგავსად საქართველოსათვის ციფრი 9 ტრაგიკული და საკრალურია. საქართველოს შეძა ტრაგედიამ. მიცვალებულებს ასაფლავებდნენ ღამით, საიდუმლოდ. ბევრი დაიკრძალა წარწერისა და საფლავის ქვის გარეშე. ხელისუფლება
ხმარება კატეგორიულად ასაიდუმლოებდა დაღუპულ თარიღს. რამდენი იყო? ასობით, ათასობით? ჩვენთვის ყოველივე უცნობია, რაც უშიშროების კომიტეტის საიდუმლო არქივში ინახება. მჭალე გორგასლიანების ბურუსით მოსული ნახევრად ბავშვური მისწაფებანი გამოიკვეთა. ისინი მე-11 კლასში ირიცხებოდნენ. იმ პერიოდში მსოფლიო შეძრა უნგრეთში მომხდარმა მოვლენებმა, საბჭოთა არმიის ცხოველურმა ქმედებამ. Მე 9 მარტთან დაკავშირებით, რადგან ზუსტად გამსახურდია 9 მარტს ეხება, საჭიროდ ჩავთვალე, მოუხმო პრესას, სადაც არის დაფიქსირებული. დასაკვირველია, არასრულად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ არის დაფიქსირებული, მე მოგახსენებთ, ეს არის საქართველოს რესპუბლიკა. საქართველოს რესპუბლიკა 1991 წლის 12 მარტისა, რომელიც პატივს მიაგებს იმ დაღუპულ ქართველებს და მათი ცნობილი რაც იყო, მხოლოდ იგი ის მოთავს და მაგრამ შემდეგ გამოვიდა წიგნი, იმასაც გაგაცნობთ. არასრულისია იმ ახალგაზრდებისა, რომლებიც დაიხვრიტნენ 1956 წლის 9 მარტს. შანიძე თენგიზი აკაკისზე, სვანი გულიკო აკაკის ასული, ჭანტურიძე კიაზო შალესო, 16 წლისანები არიან, 16 წლის შანიძე, სვანი 19 წლის სტუდენტი ასევე, ჭანტურიძე კიაზო შალვაძე 16 წლის, ალა ვიძე ვალერი დავითესე 16 წლის, მამალაძე ჯიმშერი 19 წლის, გოგია რეზო 16 წლის, წერეთელი იუზა 18 წლის, მერკვილიშვილი ბიჭიკო უშანგი იასონიძე 18 წლის, ხანგულოვი ლევან არმენაკისე 16 წლის, ბენიძე ნაზი შალვასასული 30 წლის, ჭანკვეტაძე ანზორ იოსებისე 24 წლის, ტუნიევი გურამ სერგოსე 20 წლის, რევაზიშვილი კრიმენტი ესტატესე 20 წლის, გობეჯიშვილი ოთარ ერმილესე 25 წლის, ლოლუა რაულ გვეგვესე 20 წლის, ნოზაძე შენგელი გიორგისე 20 წლის, თოფურია თემურ ვლადიმერისე 24 წლის, ქოქრაშვილი ამბროსი შალვაზე 27 წლის, ღვთისაური ნუგზარი ხევსური ქისტი, ასე წერია გაზეთში და კითხვის ნიშანია, სურათი სურათი არ არსებობს. შემდეგ ელის ბარაშვილი შოთა ვახტანგისზე 26 წლის, მაზავრიშვილი შალვა ამბროსისზე 39 წლის, მათიაშვილი მიხეილი ვლადიმერზე 19 წლის, ბაჯიაშვილი კოტე მიხეილისზე დაღუპისზე შეუსრულდა ზუსტად 26 წელი, ბურდული თეიმურა სიმონზე 25 წლის, ზარგარიანი ბორის ტიგრანისზე 20 წლის, მჭედლიზე ვალერი ზაქარიასზე 27 წელს და იგი 9 მარტს ღამით ჩორნე ვარონას ეძახიან, წაუყანიათ, საშინლად უწამებიათ, უკეთებიათ ნემსები, იქიდან დაბრუნებულს ამ წამებისათვის ვეღარ გაუძია და მოუკლავს თავი, мама არ ყოლია, დედა და თან, დედა და და თან გადაყვენ. მეშვიდეს შემდეგ არის 27 გვარი უცნობია და ასე შემდეგ. მიაკვლია კანდელაკმა შანიძემ. ეხლა მე თქვენ გაგაცნობთ თავად იმ წიგნს, რომელსაც ალბათ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა არ იცნობთ, ვინაიდან მცირე ტირაჟით იქნა გამოცემული. ამიტომ მე ყველას გირჩევთ, რომ როგორმე მოახერხოთ ამ წიგნის, როგორმე ხელში ჩაგდება ეს წიგნი, გახლდათ ბატონი შოთა ნოზაძე 1956 ტრაგიკული 9 მარტი. შემდეგი აქ არის, აი ისინი, ასე არის დასათაურებული, ტყვიისა და ხიშტის მსხვერპლი. ხა მე გადავხედავ ამას და ვინაიდან აქედან ძირითადად წავიკითხე ნაწილი, სვანი შანიძე, ჩაკვეტაძე, ესენ ხანგულოვი, ქოქრაშვილი ამბროსი, დაბადებული ესნა სადაც დაიბადა, ესე ცნობა დაღუპულთა შესახებ, ესე იგი საშუალო, ესენი
Ho, ai rat ce e heba, eseni rat ce am autoale da opule, bice sa heb, eseni minț rat ce e heba daci, leps, oficialuri snobit. Ho, sa samarlo sa medicină expertiză, ce atata calakis pivel, ce lepsi u cedia ori, calakis meore, ce lepsi u cedia cameti, ta centralul clinicul sa avat opoși, ce lepsi u cedia șuidi. Am risu și arședis moguiane bi da opule, cote bagia șuidi. Rat ce e heba daci, leps, oficialuri snobit. Mati raudenoba, ozda textul. Sudris, matșoris aris 11 mosavle, 8 mușa, 8 studenți, 1 invalid, 1 condomin, 1 ingineri, 10 droebi tumușevari, kavshir gamulobis, sakhutan daiča 22, sanapiroze 13, holo 1 dačes khishtit, 10 mars dilit, marsis moedanze da ai isini, Goguadze Anzori, Varlamise, Ruhadze Bondo, Gasviani Omari, Kotliarovi Evgeni, Minasiani Vladimiri, Keropiani Miheli, Surabishvili Leri, Koberidze Gurami, Omiadze Gibi, Gogoladze Ushangi, Papunashvili Omari, Agapishvili Goderdzi, Apciauri Rubeni, Kurtsikitsi Amberki, Chihradze Iago, Sari Begovi Vladimiri, Berdzenishvili Giorgi, Kavtaradze Giorgi, Batselashvili Yosebi, Chokuri Valerian, Ter Azarovi Giorgi, Tonoyani Rachiki, Imerlishvili Vasili, Gagoshidze Beglari, Shishianashvili Sergo, Avalishvili Irakli, Zotovi Kimi, Kvaraia Nodari, Shamayani Karapeti, Alakhverdovi Koba, Tsagikiani Lucia, Papalashvili Anzori, Pogosovi Zauri, Tsifiseli Elguja, Saradishvili Zurabi, Talabadze Ukatsravat, Miheli, Vasil Imerlishvili. Tut șezept rom da ahlo, tai es rogo ramdgomare bai o tu șeileba romamis gadideba da cveneba. Ai ramdgomare bai o mașin im parkși sa da stalinis zegli mi-am goni, ac de gasa ai gergide stalinis zegli, romel cem culi aris guirguinebit. Șem de guirze, cven aseve aris ai ac, ok, aris ai sini, dahupulebi, da este șeile pe iertat, mă va tapsut. Mă lot. Zogis documente aris napovni da tavat gardatsvilze araperi monatsemebi ara da dokumentebis mihedit shezlo batonma shotam rom aghedgina da mati khsovna ukdaveqo ristvisas ughrmes padlobas ai es aris dokumentebi mati asa idumloebten da es ritsvi rogor tavad aghnishnas batoni shota rom es iqo arasuli imiton rom akharis chamonatvali da akharis ai asebe akharis tqiebi asari pidapir avtomatis tqiebit aris an isini moklulebi vinaidan akase tseria ro es amoghebuli tqiebi gvamebidan amoghebuli tqiebi aris es წარმოიდგენით ხა რა მდგომარეობაში იქნებოდა ეს არის გარდაცვალების აქტის ჩანაწერი ზოგი რომელსაც შეეცადნენ რომ ვინაიდან მათი ის არ არსებდა აი თეიმურას თოფურიას გარდაცვალების დაღუპვის შესახებ რომელიც არ არსებობს და აი ამის მიხედვით მოიძია და ამოიღო აი ეს საინტერესო მასალა. Აი ეს გახლავთ ვაკის სასაფლაო სქემა, სადაც ესენი დააკრძალეს ნაწილი, რასაკვირველია ამ დაკრძალული გმირებისა, რომელიც აი მინიშნებულია ესეთი ოთხკუთხედებით და საკმაოდ მოდაცილებულები არიან ერთმანეთისგან და არ აქვთ წარწერა მათ საფლავებზე ის, რომ ისინი მოკლულ იქნენ აი ამ საშინელი ტერორის შედეგად 56 წლის 9 მარტის ტერორის შედეგად. ვაკის სასაფლაო მიტინგის დარბევის დაყობულთა საფლავები განგლაგების სქემა
იწყება სუკის არქივიდან ბატონის შოთა ბძანებს. აქ არის აგრეთვე ესე იგი რევას გოგიას მოსწავლის ბილეთი. Ai agere mostaulis bileti, romelits shemdeg da akvevit aris kide pironea politikuri institutis fakultetis ert-erti jgupi romsadats pirolshi Otar Gobedzishvili pirol jgupshi zis meore ai es gakhlat Otar Gobedzishvili romelits mokul ikna da misma tanakurselma tsarmoadgina es surati imeton sva araperi agar shemorchat mat imisatis rom ojakhebze gasla zalan gauchida rogorc chans baton shota ახლა აქ არის ასევე ის რომ მე უნდა ესე იგი გავკადნიერდე და წავიკითხო. ჯერჯერობით ჩვენს ხელთ არსებული ცნობების მიხედვით დაპატიმრებულთა და რეპრესირებულთა რაოდენობა სულ 318 კაც შეადგენს. აქ არის სკოლიოში მინიშნებული პარტიული არქივი. რასაკვირველია, პარტიული არქივი ამას არ მისცემდა ყველაფერს. აქედან მოკლე დროით 10 დღიდან პირველ თვემდე დაკავებული იქნა 290 კაცი. მათ შორის არიან სტუდენტები 75 ზოგად საგანმანათლებლო საშუალო და საშუალო სპეციალური მოსწავლეების 48 მოსამსახურეების 60 მუშები 48 კოლმეურნეები 5 პენსიონერები 3 დროებით უმუშევრები 56 პარტიული ლობის მიხედვით კომუნისტები 19 კომკავშირეები 160 შემდეგ არის მოგონებები, რა მოგონებების ოჯახის წევრები როგორ ახასიათებენ თავიანთ ოჯახის წევრს და გაგახსენეთ ბატონო, ну აქ უკვე არის იცით ძალიან საინტერესო მასალა. აი, აქ არის დასახიჩრებულთა და ხო უკაცრავად ამგვარად საგამომძიებლო ორგანოებს საკმაოდ მასალები დაუგროვდათ. 58 წლის მარტში საქართველოს უმაღლესი სასამართლო სისხლის სამართლის საქმეთა სასამართლო კოლეგიის წინაშე წარდგნენ როგორც ბრალდებულები იროდიონ ფაჩულია, გივიასონიძე ბარამიძე, იროდიონ ფაჩულია, იმ ბარამიძე, ესე იგი სასამართლო პროცესზე მეგობრებს თავის მართლება არ უცდიათ. ორივე თანაბრად მიიღო წაყენებული ბრალდება, ამაზე ნათლად მეწყობებს სასამართლო სისტემის ოქმის, სადაც კითხულობ ფაჩულია ფურცელის პეჭვის საკითხი პირველმა მე წამოვჭერი. ესე იგი აქ მიდიოდა უკვე მათი დაკითხვა და ძიმი ანგარიშგება ნათლად იმისა, რომ აი ეს გლატკოვი იყო თუ ვინც იყო საერთოდ მონაწილეები და საიდანაც მოდიოდა. ისინი გაესამართლებინათ მას სასამართლო მოუწეს აი ამ პიროვნებას. თუ შეიძლება აი ესენით დააფიქსირეთ დაჭრილების ფოტოსურათებია. ზოგის დოკუმენტი არის და ისინი უკვე ვეღარ იპოვეს ვერსად, როგორც თავად ბატონის შოთა აღწერს ამას. ეს დოკუმენტი არის მათი, ასევე ჯერჯერობით გრძელდება. აი ეს თუ შეიძლება გადაიღოთ და მერე მოგახსენებთ ამის შესახებ. ეს გახლავთ ბრძოლის ხმას სააკაძისა, თავისუფლება საქართველოსა. აქ უკვე ხო ზიადი თავად ამბობს, რომ მთლიანად შეიცვალა ის მოწოდებები და ყველაფერი. პატრიოტებო, ჩვენო ქვეყნისა შეერთდით 7 ნოემბერს არც ერთი დემონსტრაციაზე. გივი ბარამიძისა და იროდიონ ფაჩულიას მიერ დაბეჭდილი და გავრცელებული პროკლამაცია თავისუფლება საქართველოს. აქ არის პროკლამაციები გივი ბარამიძისა და იროდიონ ფაჩულიას მიერ მოწყობილ არალეგალურ სტამბაში დაბეჭდილი და გავრცელებული მცირე ფორმატის ჟურნალის ალაღობელი. სჯობს უცხოელთა მიენდო მტრობას და ნოენდობი ნიკიტას ნათქვამს ებრძოლე სუფრულ პატრიოტობას
tu sinidisi gatsuhebs martla bzolit gankuna mral tsilobas lakhvari chaits shavnel partias radganats imis droshaze mkholot siborot edat shtanjva khatia giyo baramitsesa da irodi pachulias mer dabeshteli da gavtselebuli proklamatsia es upe gadagebuli gak me dit madlobas utsni baton shotanosats es imisatis rom man ar davitseba da saertot qela ojakhis tsevrisatis es zalyan mishovani ram არის როდესაც მისი მიცვალებულები არ დაიკარგებიან და არიან ასეთი უსახელო გმირები, რომლებიც ჯერ კიდევ არ დაფიქსირებულა საქართველოს ისტორიაში, მრავლად არიან, მაგრამ ჩვენ უნდა შევეცადოთ ყველა, რომ არაფერი არ არის დაგვიანებული და ასე შევიძლია დავიწყოთ გძიება იმისა, რომ ვინ დაიღუპა 9 აპრილს, ვინ რა პირობებში და როგორ ავიღოთ ეს ყოველივე. ხო, შემდეგი მისინი მე-11 კლასში ირიცხებოდნენ. აი ამ პერიოდში მსოფლიო შეზა უნგრეთში მომხდარმა მოვლენებმა საბჭოთა არმიის ცხოველურმა ქმედებამ. ევროპაში მოახდინა ძალების დემონსტრირება, რითაც ჩახშობილ იქნა უნგრელი ხალხის მისწაფება დამოუკიდებლობისაკენ. უნგრეთში მიმდინარე მოვლენებს ვიადმა მიუძღვა ლექსი „სანთლება თანთებული სულები“. შედგენილი იქნა პროკლამაციის ტექსტი, დაიბეჭდა და გავრცელდა თბილისის ქუჩებში. ერთ-ერთი ბჭალებში თანამებრძოლის ბჭალები დახურულია, დამსახურებით დასმენილი იქნენ აქციის მონაწილენი. აღიძა საქმე 9 მოსწავლეზე ნომერი 4612, რომელიც 6 ტომს შეადგენდა. საქმეში ვკითხულობ, ბჭალები გახსნილია. დადგენილება საქმის აღზრდასთან დაკავშირებით უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის გენერალ მაიორ ალექსი ინაურის ვიზით მოხდა. ოქმი შედგა გრიბოედოვის ქუჩა 21-ში, მაშინ გრიბოედოვის ქუჩა 21 ნომერში ცხოვრობდა კონსტანტინე გამსახურდია ოჯახით. გაჩეკის შემდეგ, რომელიც ჩაატარეს სუკის თანამშრომლებმა სოკოლომა, პერეპელომა, სვიმონიშვილმა, სადაც ვკითხულობთ, ბჭალები გახსნილია. ჩეკის დროს აღმოჩენილ იქნა მონადირის საკეცი დანა საერთო რეული, რომელიც 20 გვერდზე დაფიქსირებულია ჩანაწერები. ფრჩილები გახსნილია ორგანიზაციის წესდება. ფრჩილი დახურულია. დაბეჭდილია ლექსი „ჯარისკაცები ზონებში“. ფრჩილები დახურულია. ასე ჩაეყარა საფუძველი პირველ პატიმრობას, რომელიც აღიძრა 1956 წლის 14 დეკემბერს. ახალგაზრდა ჭაბუკებს ბერია რუხაძის ჟურმულები არ აკმარეს. ზვიადი გადაყვანილი იქნა ქალაქის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. ჯალათი კომუნისტების მიერ ეს მეთოდი საკმაოდ დახვეწილი იყო. ვინც საბჭოთა იმპერიას ებრძოდა, ფსიქიურად დაავადებულებად მიიჩნევდნენ. ამ გზით ცდილობდნენ შიდა პრობლემის გადაჭრას. საქმე 6 ტომს მოიცავდა. მოწვეთა ჩვენებებს, დაკითხვის ოქმებს, ანკეტებს, ხელის ანაბეჭდებს, ფოტოსურათებს, საბჭოთა მანქანა, სოფონა, მაპატიეთ, ესე ვკითხო, მაგრამ აქ არის ლათინური ე და ისევე რუსული ე, სოფონა, ნომრით 51 19 62-ზე, ესე იგი 6 ნიშნა ციფრია, დაბეჭდილი ტექსის მიმართვას. ჭალები გახსნილია. ქართველებო, ხომარ დაგავიწყდა 9 მარტის სისხლიანი ღამე, ხომარ დაგავიწყდა სისხლიანი 24 და 37, ქართველი ხალხის დარბევისა და გაჟლეტის წლები, როდემდის უნდა კონდეს ქედი მოხრილი მტარვალი კომუნისტების მახლ ქვეშ, ჩვენს წინაპრებს სისხლი არავისთვის შეურჩენიათ და არც ჩვენ უნდა შევირცხინოთ თავი. დღეს, როდესაც მთელი შეგნებული კაცობრიობა აღშფოთებულია მოსკოვის საშინელი ბოროტმოქმედებით, ჩვენი ერისყოფნა არ ყოფნის საკითხი დღება. დროა შევერთდეთ ერთი დროშის ქვეშ, ჩვენი სამშობლოს დამპყრობლების წინააღმდეგ საბრძოლველად. მიმოიხედეთ ირგვლივ, მსოფლიო ბობოქროს განკითვის დღე მზადდება კრემლის ჯალათებისათვის. თბილისში, პოზნანში, ბუდაპეშტში მათ მიერ დაღვრილი უდანაშაულო სისხლის სამართალს ითხოვს. მათი აღსასრული მოახლოებულია. ქართველებო, სხვა არავინ არის ჩვენი მშველელი, ჩვენი საკუთარი თავის გარდა. ბრძოლით უნდა მივახციოთ თავისუფლებას. ზმური სალამი გმირ უნგრელ ხალხს და ყველა დამონებული ერისათვის მაგალითად იქცეს უნგრელთა მეგობრობა. ხელები შორს უნგრეთისაგან, ძირს ჩვენი ხალხის სისხლში ხელდასრული ოკუპანტები და მათი სამხედრო ხროვა, ძირს მოღალატე ქართველი კომუნისტები, გაუმარჯოს თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოს. დაპატიმრებამდე სუკი ცდილობდა ორგანიზაციის წევრებს გასწორებოდნენ ფარული მეთოდებით. მათ წინააღმდეგ მუშაობდა ტერორისტული ჯგუფი. სუკის მე
Pauchidan, gada smuli samokaloko pormaši, icioden provocația zece, oden chubis, provocirebat, zime dace, chubis ertetic evri, gazet comunisti, pčalepsi, gazeti comunisti, dai bežda peletoni, pčalepsi, sarevela, romis autorebici, todua de chubitize, pčilebi, gasnila, Georgazis pseudonimit. Psihili dahurile, sadat sahal gazdebi, dahasiate buli, avdat rogoc, huligenebi, pčalepsi, romlebic, titkos, kučaši gamrele, psaradzevden mosoneba, sama pe peletonsi gakuri, tiko natkami mati, politikul samat, politikul sakmiano bazeda, arada patimlebi ziritat mizeze. Peletonim tardeboda situabit, huligenebi, pčalebi gasnile, huligenebi, pehkošmica unda icodes, da martla cicode, ukanonobi se da cilis samebis gamo, hoila patimari motav. Se bol ichna beria ruhadzi stoinder ertadgilian saknebshi gamomdzieblebi zviats mimartavden ragindoda mamashenma sakhshi komunizmi mogiqo ristis ajanqdi zviat mat adanashaulebda samshobol zgalatshi kholo isini pirikit pçalebi gakhsindia diadi sapchota samshoblos pçalebshi dgalatshi 1957 5 aprils sakartvelos umagdis samsamartlos mien gamotanili ikna pirobiti ganacheni 3-dan 5 slamde patimrebi pçalebshi gaantavisubres mati da mat dapita patim mat dapatimrebas daemtva konstantine gamsakhudias Didostatis marjones gamotsema saprangetshi, romlas didi popularoba moutana mtselas, gamokhvena recenziebi, aghtovanebas vermalavden natsarmoebisa da mtserlis mimat, gazet Le Français-shi gamokhvena statia, sadats kitkhulobt, dges Flobery samshobloshi mtserleba unda isalos isalon Konstantine gamsakhurdiasagan istoriuli romanebis tsera, arsebuli khelisufleba daafikra qoveliwe zemotkhulma, ris gamots tsavidnen datmobaze. Patimrobidan განთავისუფლების შემდეგ ზვიადი ბჭვალებში გამოცდილი ექიმების მიერ მოწამლული იქნა სუკის მცდელობა მისი ფიზიკური განადგურებისათვის გრძელდებოდა. 60-იანი წლებიდან ზვიადი და მერაბი დარწმუნდნენ რომ იმ დროინდელ საქართველოში პოლიტიკური იატაქვეშა მოღვაწეობა პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა. სუკმა მოახდინა საზოგადოებისაგან მათი იზოლირება. იმყოფებოდა რა მუდმივი მეთვალყურეობისა და ზეწოლის ქვეშ ტერორიზებული საზოგადოება კარგავდა ინტერესს ოპოზიციის ციური პოლიტიკური მოღვაწეობისადმი. ერთეული პიროვნებები, რომლებიც ხმას იმაღლებდნენ არსებული მდგომარეობის წინააღმდეგ, მაშინვე ხდებოდა მათი იზოლირება. ხალხი კარგავდა პოლიტიკისადმი ინტერესს და სულიერებას, კარგავდა მოქალაქეობრივ ვაჟკაცობას. ახალგაზრდები არაფერზე ფიქრობდნენ გართობის გარდა. კომკავშირი აცდუნებდა ახალგაზრდებს, სთავაზობდა თანამდებობებს, უზრუნველ ცხოვრებას, უცხოეთის საგზურებს, იზრდებოდა დანაშაულობანი. ერთადერთი სუკი არადუნებდა ყურადღებას გორგასლიანის ჯგუფის წევრებს. Бисадме ჯერ კიდევ სტუდენტებს ზვიადსა და მერაბს შეოქმნეს საქმე ხულიგნობის მუხრით, რათა მოსახლეობაში დაემკვდებინათ მათდაბი უარყოფითი დამოკიდებულება. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის 1062 წელი დამთავრების შემდეგ ზვიად გამსახურდიამ შეისწავლა რომანულ გერმანული ფილოლოგია, ინგლისური ენა და ლიტერატურა. დაიწყო ინტენსიური სამეცნიერო ლიტერატურული მოღვაწეობა, წერდა ლექსებს, აქვეყნებდა თარგმანებს ლიტერატურულ და ტრაგიკულ კრიტიკულ უკაცევად, სტატიებს, ესებს, თარგმნა შექსპირის შელი, 20 საუკუნის ამერიკელი პოეტები, მოგვიანებით გამოსა მონოგრაფია ამერიკულ პოეზიაზე, ასევე ამერიკელი ავტორების თარგმანების კრებული, მუშაობდა რუსთაველის ვეფხის ტყაოსნის ინგლისურ თარგმანებზე. 1066 წელს მიღებული იქნა საქართველოს მწერალთა კავშირის წევრად, დაიწყო მუშაობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც ასწავლიდა ინგლისურ ენას. სხვა პროფილით ლექციების კითხვა საზღვარგარეთის ლიტერატურაზე აუგრძელეს, იცოდნენ რა მისი ანტიმარქსისტული ორიენტაცია იშვია და დატარებდა სემინარებს უნივერსიტეტსა და უცხოენათა ინსტიტუტებში. რასაც ყოველთვის თან ახლდა სუკის აგენტების შეგზავნა, რაც ობსტრუქციით მთავრდებოდა. 1068 წელს ზვიად გამსახურდია მიწვეული იქნა შვეიცარიასა და გერმანიაში ლექციების წასაკითხად, რაზეც კატეგორიული უარი მიიღო. 1072 წელს შევარდნაძის ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომ ზვიადმა კვლავ მიიღო მოწვევა გერმანიიდან, რის გამოც გამოძახებული იქნა სუკის თავმჯდომარის მოადგილე პოლკოვნიკ ზარდალიშვილთან, რომელმაც შემდეგი პასუხი გასცა: ჭალები გახსნილია, ჩვენ გზავნით სხვაჭი მხოლოდ ჩვენს ხალხს, ეს არის წამახალისებელი ღონისძიება. თქვენ, რომელიც დაკავშირებული ხართ მოსკოვის დისიდენტურ მოძრაობასთან, უნდა იფიქროთ, როგორ დააღწიოთ თავი პატიმრობას. ბჭალები დახურულია. ამ პერიოდში კომუნისტური ხელისუფლება აღშფოთებული იყო ზვიადის კონტაქტებით საბჭოთა კავშირის დისიდენტურ მოძრაობასთან და უცხოელებთან. 60-იანი წლებიდან სუკის მხრიდან დაიწყო
დაბარებები, ანონიმური მუქარები და შანტაჟი, ზიადის აზრები და განცდები. აისახა მის დღიურში, რომელიც დაიწერა 1060 წელს, ბჭალები გახსნილია. როდესაც ჩემს განვილ გზას გადავხედავ, თვალწინ მიდგება ახალი გამოცდები და საფრთხე, რამაც გადამაწყვეტინა, საქვეყნოდ განმეცხადებინა ყოველივე, რაც შევქმენი 1060 წელს. Მინდა მოუთხო მკითხოთ ზოგიერთი რამე ჩემი ცხოვრებიდან, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს ზოგიერთისათვის ჭკვის სასწავლებელი, ვინც მოინდომებს იცხოვროს სიცრუის გარეშე, ჩვენს პირობებში შეიძლება ზოგს ფანტასტიურად მიემოეჩვენოს, საეჭვოდ დაუმტკიცებლად. Არსებობს ხალხი, რომელთაც აქვთ შეხება მსგავს რეალობასთან, გააჩნიათ ანალოგიური გამოცდილება, ამიტომ მათთვის ჩემი დასკვნები არ იქნება გასაკვირი. ისინი არ გამასამართლებენ ბჭალებში ეჭიანობისა და ბჭალებში გაბოროტებისათვის, ბჭალები დახურულია. Თუ ეს ფურცლები ვერ დაუმტკიცებს მკითხველს სერიოზულად, ჩაფიქრდეს მაინც, რა მაიძულა დამეწერა მსგავსი რამ და გაიხსენებს მკითხველი ჯონ დონის სიტყვებს, როდესაც რეკავენ ზარები, არ იკითხო ვისთვის ირეკება ის, ზარები რეკავენ შენთვის. ეს დღიური მოიცავს რამოდენიმე ფურცელს, რომელიც მთავრდება მე მწამს, რომ საბჭოს და გესტაპო ვერ გაექცევა ღვთისა და ერის სასამართლოს. Мкацот. Шемдек асе. Чема პირველმა ქორწინებამ არ გამიმართლა. Მე არ ვაპირებდი წარსულზე საუბარს. ცნობის მოყარეებისა და ჭორების მოყარულთა გულის მოსაგებად ან საამებლად. მეუღლე განუყოფელი მეორე ნახევარი, მეუღლე მეგობარი და მრჩეველი, მეუღლე დედა და მეუღლე თანამებრძოლი. Მე არ მყავდა. Უფრო მეტიც, ჩემდა სამწუხაროდ მე დაარწმუნდი, რომ ჩემი პირველი მეუღლე დალი ლოლუა, დაბადებული 1940 წელს, პროფესიით მუსიკის პედაგოგი, რომელსაც ახლო ურთიერთობა ჰქონდა კაგების მაღალ ჩინოსნებთან და ეხმარებოდა მათ დეტალური ინფორმაციის მიღებაში, არა მარტო ჩემზე, არამედ მთელ ჩვენს ოჯახზე. ის თვითონ არ მალავდა ამ ფაქტს და თავს იმით იმართლებდა, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მას და მის შვილს სიცოცხლის საფრთხე დაემუქრებოდა. საბოლოოდ ყველაფერმა ამან მიიღო ჩემთვის და მამა ჩემისთვის ძალიან საშიში ხასიათი, რის გამოც იძულებული გავხდი, რომ გავყროდი, მას გავყროდი. 1060 წელი ზიადისა და ზიადის ჩვენი გაცნობის წელია. ჩვენ დაგავკაშირა ამ ტრაგიკულმა ბედმა ჩვენი მშობლებისა, რომელიც საფუძველი გახდა ჩვენი სამუდამო ერთობისა. ამ წლებიდან იწყება მასთან ერთად ჩაბმა იმ ძიმწმე ცხოვრებაში, რასაც დისიდენტური ცხოვრება ქვია. იგი სავსეა ყოველდღიური უსიამოვნებებით, დევნით, ჟანტაჟით, მუქარით, რომელიც ცხოვრების უფრო ძლიერ სტიმულს გაძლევს. გრძნობ ძალას და ცდილობ, რაც შეიძლება მეტი გააკეთო შენი სამშობლოსა და ხალხის გადასარჩენად. ამან გადააწყვეტინა ზიად გამსახურდიასთან და მერაბ კოსტავას ბავშვობიდანვე ზიარებოდნენ მათთვის ჯერ კიდევ უცნობ გზას, რომელიც უდიდეს მსხვერპლს მოითხოვდა. სამოცდაათიან წლებში მე გავიცანი მანენა არჩაძე, მცხეთის პოლიკლინიკის ექიმი პედიატრი, სადაც მე განაწილებით მუშაობდი და სულ რამოდენიმე თვე მომიწია იქ მუშაობა. სადაც ის მუშაობდა, მშობლების გარდაცვალების შემდეგ მან თავდაბალმა უსიტყვომ ძალიან ძიმედ გადაიტანა ის დიდი მწუხარება და დაობდა სრულიად ახალგაზრდა. სულ კი რომელიც აღშფოთებული იყო იმით, რომ მე გავეყარე მისთვის სასურველ ადამიანს, ცდილობდა გაეკონტროლებინა ყველა ჩემი პირადი ნაცნობი და ყოველგვარ შანტაჟს უწყობდა მანანას. დევნიდა ქუჩაში, უგზავნიდა ხულიგან პროვოკატორებს, რათა მას შეეწყვიტა ნაცნობობა ჩემთან, მაგრამ იგი არ შედრკა, არ დამორჩილდა შანტაჟს. მე ვაცნობდი მას არალეგალურ ლიტერატურას, ვუყენებდი, ვუყვებოდი უკაცრავად ჩვენი ბრძოლის შესახებ და მალე იგი თვითონ ჩაერთო ამ ბრძოლაში დიდი თავდადებით. ეს დაბეჭდა გაზეთმა, უბრალოდ გადმოვიდა ზვიადის ესე ხობის რაიონული ორგანიზაცია, რომელსაც უთარგმნია ის ნაწილი, რომელიც ეხება ზვიადისა და ჩემს, ესე იგი როს მოლოდინში, ამას ქვია ასე, როს მოლოდინში დადუნდება სამყოფო ჩვენი. აქვე არის გამოქვეყნებული სონეტი მანანასადმი, შენი ღიმილი და შემდეგ კითხულობთ ისევ ზვიადის რასეკვირელია. ზვიადის წიგნიდან გავაგრძელებთ, ესე იგი პირველი გვერდიდან დიდი თავდადებით
დიდი თავდადებით, რადგან ჩემი სახლი ყურადღებას იპყრობდა, მისი ბინა გადაიქცა მოხერხებულ ადგილად, ლიტერატურის შენახვისათვის, თვით გამოცემისათვის. Მას შემდეგ, რაც ჩვენ შეუღდით 1974 წელს, იგი ყოველგვარი ტვინის გარეშე იტანდა ტანჯვასა და დევნასუკის მხრიდან, დევნიდან აგრეთვე მის დასლედას, მიკროელექტრონიკის ინსტიტუტის თანამშრომელს, რომელიც აგრეთვე ჩაბმული იყო იათა ქვეშა მოღვაწეობაში. 1976 წელს ჩვენ შეგვეძინა ვაჟიშვილის ცოდნე. ფეხძიმობის დროს სამშობიარო სახლში ყოფნისას უცნობი პირები ბჭყალებში გამუდმებით რეკავდნენ ჩვენთან, იმუქრებოდნენ რა მანანასა და ჯერ კიდევ არ მოვლენილი ბავშვის განადგურებით, მაგრამ ნაცნობმა ექიმებმა გადაგვირჩინეს ჩვენ ამ უბედურებისაგან, რადგან ტერორისტ აგენტები თეთრ ხალათებში მოქმედებდნენ ყველა სამედიცინო დაწესებულებაში. იგი გამუდმებით იბრძოდა ჩემთან ერთად ყველა ჯურის აგენტ პროვოკატორების წინააღმდეგ, რომელთაც გარემოცული იყო ჩვენი სახლი, ებრძოდა გამომძიებლებსა და ოპერწმუნებულებს, რომლებიც შემოვარდებოდნენ ხოლმე ჩხრეკის ან შანტაჟის მიზნით, ან კიდევ მილიციასა და პროკურატურაში წაყვანის საბაბით. მოელოდა, როცა მე ტოქსიკური მივლიდა მაპატიეთ, მივლიდა, როცა მე ტოქსიკური გაზით მძიმედ მოწამლის შედეგად სიკვდილის პირამდე ვიყავი მისული. 1975 წელს ფრჩილი გახსილია. იმავე წელს, იმავე გაზეთით სუკის აგენტებმა მოწამლეს მოსკოვში მწერალი დისიდენტი ვოინოვიჩი, ვლადიმერ ვოინოვიჩი, ფრჩხილები დახურულია. ჩემი დაპატიმრების შემდეგ 1977 წელს ჯერ კიდევ დეკრეტულ შებულებაში მყოფი იგი გაათავისუფლეს სამუშაოდან თბილისის მ-13 ბავშთა პოლიკლინიკიდან ვაჟნაძის ქუჩა, რაიდან ჯანდაცვის უფროსის ჩხეიძისა და პოლიკლინიკის უფროსის შანიძის ბრძანებით ფრჩხილებში ფრჩხილებია გახსნილი შემთხვევა, რომელსაც არ ქონია პრეცედენტი სტალინის დროსაც კი ჩელი დახურულია. მანანა ცოტნესთან ერთად 1978 წელს პროცესის შემდეგ ჩამოვიდა ჩემთან გადასახლებაში ნოღაის უდაბნოში, კასპიის პირეთის მხარის სოფელ კოჩუბეში. 1989 წლის აპრილის ტრაგედიისა და ჩემი მეოთხე დაპატიმრების შემდეგ იგი ძულომივით იცავდა შვილებს, ცოტესა და გიორგის, ცდილობდა რა განერიდებინა იგი სახლში შემოვარდნილი სუკისტებისა და მედესანტეების დატვირთვისაგან, რეკავდა, აგზავნიდა დეპეშებს, ატვირთვისა ინფორმაციებს საზოგადოდ, ებრძოდა სიდუხჭირეს რაღაც ცილის წამებას, ყოველდღიურ პროვოკაციებსა და შანტას. ჩემთან ერთად გაიზიარა 1991 წლის დეკემბრის ომის საშინელებანი. მანანა მრავალ კრიტიკულ სიტუაციაში დაგვეხმარა ჩვენ. საკმარისი ეითქვას, რომ ჩვენი დაპატიმრების შემდეგ 1977 წელს იგი იყო ჩვენთვის ერთადერთი ინფორმაციის წყარო საქართველოში მიმდინარე მოვლენების შესახებ და ჩვენს შესახებ კი ატყობინებდა აკადემიკოს სახაროვ, გენერალ გრიგორენკოს, აგრეთვე საზღვარგარეთის კორესპონდენტებს მოსკოვში, რომლებსაც სუკმა უკვე მაშინ დაიწყო, რისთვისაც სუკმა უკვე მაშინ დაიწყო საქმის აღზრდა მანანას მიმართ. ზვიად გამსახურდია ნაწყვეტი წიგნიდან თავისუფალი საქართველოსადმი. შემდეგი არის ერთი წუთით რა თუ შეიძლება. Როგორც ზემოთ აღნიშნეთ, ზიადი და მერაბი ჯერ კიდევ 60-იანი წლებიდან იყვნენ დაკავშირებული რუსეთის დისიდენტურ წრეებთან, მოსკოვისა და ლენინგრადის თვითგამოცემებთან. 1972 წლიდან აღდგა მათი ურთიერთობა, კერძოდ სამართალდამცავებთან, აკადემიკოს ანდრეი სახაროვთან, შაფარევიშთან, ჭალიძესთან, კოვალევთან, გიზბურგთან, ლაუტთან, გასტევთან, წერდოხლებოვთან, ბორისოვთან და სხვა. საქართველოში ზიადისა და მერაბის მიერ შეიქმნა ადამიანის უფლება და დაცვის საინიციატივო ჯგუფი, რომელიც ამავე დროს ინარჩუნებდა ბჭალებში საჰაერო ხის ბჭალები დახურულა თბილისსა და მოსკოვს შორის. თბილისში იბეჭდებოდა და ვრცელდებოდა თვითგამოცემის ლიტერატურა. განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია სოლჟენიცინის გულაგის არქიპელაგი ბჭალებში, რასაკვირველი ლოდებს ქვემოდან, მიმდინარე ამბების ქრონიკა, მშვიდობა და ძალადობა, სახაროვის ბრძოლა მშვიდობისათვის, ანდრეი ამალნიკის იარსებებს თუ არა საბჭოთა კავშირი 1984 წლამდე. მიუხედავად ამისა, ჩვენთან საქმე დუღდა.
კონსპირაციის მიზნით ტექნიკის სხვადასხვა მეთოდებს სუკის თვალების ასახვევად ჯერჯერობით მე არ ვახმაურებ გარკვეული მიზეზების გამო. ნოდარ ქავთარაძე არ გახლავთ ერთადერთი პოლიგრაფისტი, რომელიც საქართველოში დაკავებული იყო იატაკქვეშა გამოცემებით. მათი ვინაობის გამხელა არ მინდა, რამდენადაც გამოძიებისთვის მათი ვინაობა უცნობია. წიგნების გავრცელება ბევრად რთული იყო, ვიდრე აკრეფა და ყდაში ჩასმა. ვინაიდან საამქროებში რთული იყო ასეთი შრომატევადი საქმის შესრულება, რადგან ისინი სახელმწიფო ორგანიზაციებს ექვემდებარებოდნენ, აკრეფა ხორციელდებოდა ჩემს ბინასზე და ჩემი მეუღლის სახლში. მე, ჩემი მეუღლე მანენა, მისი და ლედა, მერაბ კოსტავა, მუშაობდით ტიპოგრაფიის მუშებთან ერთად დღე და ღამე, რათა მოგემზადებინა წიგნები საქართველოსა და მოსკოვში გასავრცელებლად. მე და მერაბს გადაგქონდა ჩემოდნებით წიგნები მოსკოვში, მათგან ნაწილი ყდაში იყო ჩასმული, ნაწილი კი ყდის გარეშე. ვისაც დაგაინტერესებს, წაიკითხეთ ეს წიგნი და ბევრ საინტერესო გვარს იპოვეთ და ბევრი კიდევ არ ვიცი, ალბათ შურით თაც აღივსებით და ბევრი კი კეთილადაც განეწყობით. ეს არის ნაწილი, ის რაღაც ძალიან მემილიონედი ნაწილი ზვიად განსახუთეს ცხოვრებისა. 1074 წელი განსაკუთრებულია. სოლჟენიცინის შემოქმედებაში ამ წელს დასავლეთის სახელმწიფოებში დაიბეჭდა სოლჟენიცინის გულაგის არქიპელაგი. საბჭოთა კავშირის მაშინდელი ხელმძღვანელობა იმდენად აღაშფოთა ამ წიგნის გამოცემამ, რომ ავტორი გაძევებულ იქნა საბჭოთა კავშირის ტერიტორიიდან, ხოლო მის წინააღმდეგ დაიწყო კამპანია პრესითა და ტელევიზიით. სოლჟენიცინისა და სახაროვის დასაგმობად ანალოგიური აქციები ჩატარდა საბჭოთა კავშირის ყველა რესპუბლიკაში. უნდა აღინიშნოს ქართველი მეცნიერებისა და ინტელიგენციის ბრჭყალებში დამსახურება ასევე ბრჭყალებში, რომელთაც ერთსულოვნად დაგმეს მათი ანტისაბჭოთა ქმედება. ვინც არსებულ დოკუმენტს ხელი არ მოაწერა, გახლდათ კონსტანტინე გამსახურდია და ივანე ბერიტაშვილი. მე ამაზე გიამბეთ ნაწილობრივ, მაგრამ ეხლა უკვე ეს ზვიად გამსახურდიას ეკუთვნის ეს ყველაფერი. კონსტანტინე გამსახურდია ყოფილი გულაგის პატიმარი, 20-იან წლებში გადასახლებული, თანაუზნობდა სოლჟენიცინს და სოლიდარობას უცხადებდა მას. კონსტანტინე გამსახურდიამ გულაგის თემას მიუძღვნა მოთხობა მტრების მეგობრობა, მოგონებები და სხვა პუბლიცისტური ნაწარმოებები. ეს უკვე მე ჩავრთე, იმიტომ რომ ეს წიგნი როდესაც დაიბეჭდა, მაშინ რატომღაც ზვიად არ ქონდა ინფორმაცია რა მოხდა კოლხურ კოშკში, დატოვეს ან ვინმე გადაარჩინა ის 20-ომეულის მასალა, იმ 20-ომეულის მასალა, რომელსაც ვამზადებდით კონსტანტინე გამსახურდიას 20-ომეულის გამოსაცემა და ზვიად გამსახურდიას 10-ომეულის მასალა, პირდაპირ მაგიდაზე იყო და მე მევალებოდა ამის ყველაფრის, ესე იგი, გამოცემა და ამით აქედან გამომდინარე, როდესაც ჩამოვედი უკვე საქართველოში და ნახე, რომ ყველაფერი განადგურებული და მომსპარი იყო, ამიტომ თავისუფლებას ვაძებ და ეს ჩართვა ჩემი მხრიდან არის გაკეთებული, რომელსაც მინიშნებული მაქვს ბოლოს შემდეგ. პუბლიცისტურინა ეს მეკუთვნის მე უკვე, და პუბლიცისტური მოგონებები და პუბლიცისტური ნაწარმოებები, რომელთა დაბეჭდა საბჭოთა პერიოდში კატეგორიულად იგრძელებოდა. 1091 წელს ვიად გამსახურდიამ გადაწყვიტა კონსტანტინე გამსახურდიას შემოქმედების 20-ომეულის გამოცემა, რომელიც ვერ შეძლო საქართველოში მომხდარი სახელმწიფო გადატრიალების შედეგად მთლიანად განადგურდა კრიმინალური შეიარაღებული ბანდების მიერ. კონსტანტინე და ზვიად გამსახურდიების მემორიალური სახლი, რომელიც სამი თვის მანძილზე იზარცვებოდა, ხოლო შევარდნაძის საქართველოში ჩამოსვლამ საბოლოოდ განადგურა წერლის სახლი. 1092 წლის 14 მარტს მისი უშუალო ბრძანებით გადაწვეს კონსტანტინე და ზვიად გამსახურდიას მემორიალური სახლი, რომელიც დღესაც არაუღუდგენიათ. მანანა არჩაძე გამსახურდია. აქ არაფერი არ არის, ეს ზვიადისთვის უცნობი იყო, მას მაინც ოცნებაში ჰქონდა, რომ რაღაცები გადარჩებოდა, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ არაფერი არ გადავგვიჭა. მე შემიძლია სამარჩვენ და სამარცხვინოდ აღვნიშნო, რომ იმდენად იავარქმნილი იყო და მხოლოდ დარჩენილი იყო გაშავებული კედლები და ისევ ხალხის დახმარებით ჩემს საქართველოში ჩამოსვლამდე გატანილი იქნა რამდენიმე ხანა, არ ვიცი, ეს უკვე დამწვარი კედლებიდან რასაკვირველია, მათ არაფერი არ დაუტოვებიათ იგი ნივთები, რაც დატოვეს. მე ამას ფოტოფირებს გაჩვენებთ, ყველაფერს მოგართმევთ და ბევრს გავაცნობ თავის შემოქმედებას.
Daovic are istoria, Sakartvelos istoria și da, amitom ovelive, ჩვენ მოახერხეთ და აღვნიშნეთ და აღვეჭდეთ. Აქედან გამომდინარე მე მინდა მოგახსენოთ, რომ კოლხური კოშკი აბსოლუტურად დაცარიელებული იყო და ჩვენ და სამარცვინოთ მე ყველას უგულისხმობ. Მე Constantine Gamsakhurdias წიგნი, რომელიც ძალიან მენატებოდა, ზუსტად Gamsakhurdiaze უკვე საუბარი აღარ იყო. Constantine Gamsakhurdias წიგნები, რომელიც ისიც კი არ დაგვიტოვეს, მე შევიძინე ქალაქ ზუგდიდში ერთ-ერთი რუსი ქალბატონისგან. 10 ტომეული Constantine Gamsakhurdias 10 ტომეული. Რაც შეეხება ზუსტად Gamsakhurdias წიგნებს, რომელსაც მე სანთლით ვეძებდი მთელ საქართველოში, ყველა მასე მიპასუხა. Calbatonu manena, nu-ți Constantine Gamsakhurdias, nu-ți Ziard Gamsakhurdias, nu-ți Adnuezept. Es oradori pironeba, gahlat romaltac, ai am dgomare obași, am șimșul se da si duhci, era șim opi cartueli eri, da sakartos nebispieri mokalake, mat vereleva, asero mat am zignevska, idvași tvenvera so desverna hafto. Ai es arisi oaruli, es aris Gamsakhurdeba, kweni sa da eris inașe, da berma še isminos ugnurma. Ziardma merabma, itvete sumzimesi misia, umzimesi da sașiși misia, gadac ures im zignis gamocema da gamravdeba. Gadaçvides im tsignis gamotsema da gamravleba, romlistvisats avtori dasajes sagamomdzieblos dasajes. Sagamomdzieblos samushaoebi tateboda Kolkhur Koshsa da Vakhtang Chikhovanis kucha nomer 28-shi. Zviat Gamsakhurdiasa da Merab Kostavas sabaraldebo dasqnashi vkitkhulobt. Ziad Gamsakhurdia mizna daisakha massiuri gavtseleba antisabtsota literaturisa. 1674 წლიდან იგი აქტიურად შეუდგა პოლიგრაფიული და საბჭოთა მოწყობილობების სპეციალისტების მიზიტვას, მოზიტვას მოკაცავად, რომელთაც დიდი ფულადი ანაზღაურება ჰქონდათ. Შემდეგ დაიწყო მასიური ტირაჟით გამოცემა ჟურნალებისა, ოქროს საწმისი 4 ნომერი, საქართველოს მოამბე 2 ნომერი, რის გამოც უშიშროების კომიტეტი საფუძველს უყრიდა საქმეს ნომერ 131-ს, რომელიც აღიზარდა 1767 7 აპრილს. 1765 წლის აპრილში მოსკოვში ტურჩინისა და წერტოხლებოვის მიერ ჩამოყალიბდა საერთაშორისო ამნისტიის ჯგუფი, რომელშიც გააწევრიანეს ზუსტად Gamsakhurdia. Მის მიმართ დაწესებული იყო სასტიკი კონტროლი. ყოველი გამგზავრება მოსკოვში მთავრდებოდა ჩრეგით, რომელსაც ყოველგვარი სანქციის გარეშე ატარებდნენ სუკის თანამშრომლები. 1765 წლის 17 ივლისი უმძიმესი აღმოჩნდა არა მარტო ჩვენი ოჯახისათვის, არამედ სრულიად საქართველოსათვის. გადაიცვალა ქართული სიტყვის დიდოსტატი Constantine Gamsakhurdia, სუკთან დაკავშირებული თეთრხალათიანი ჯალათების დამსახურებით მწერალს არ გაუკეთდა ოპერაცია, რაც გარდაცვალების მიზეზი გახდა. Კოლხური კოშკი სუკის თანამშრომლებით აისო, სიხარულს ვეფარავდნენ, დროზე ადე დაკრძალვას ესწაფოდნენ, რათა აერიდებინა თუ სიამოვნება, რომელიც თანახმდა ადგილობრივი ხელისუფლების დამოკიდებულებას ჩვენი ოჯახის მიმართ. დაკრძალვამდე შეეცადნენ ჩხრეგის ჩატარებას, რომელმაც უმძიმეს მდგომარეობაში ჩაგვაყენა, გლოვის საშუალება არ მოხსეს, ჩვენს გარშემო მუდმივი ძაბულობა სუფევდა. Constantine Gamsakhurdia მწერალთა კავშირის გადასვენებამ გაათამამა ადგილობრივი ხელისუფალნი. ისინი შეეცდნენ ნეშტის გადასვენებას დავით აღმაშენებლის ქუჩით. მოიყვანეს საბარგო მანქანა, რათა ცენტრალური პროსპექტი არ ჩაკეტილიყო ბრწყალებში, რასაც მათ დარდი არ ჰქონდათ იმისთვის, კეტავდნენ 7 ნოემბრისის, 1 მაისისის და სხვადასხვა კომუნისტური დასასწაულებისთვის და კონსტანტინე გამსახურდიას დაკრძალვის დღე რუსთაველზე ნამდვილად არ უნდა ყოფილიყო ასეთი, მაგრამ რასაკვირველია, დამოკიდებულება სხვა ჰქონდათ მათ. Ამავე აღმოჩნდა მათი მცდელობა ხალხმა მოღალატე ფარისეულებს მწერლის ნეშთან მიხშეხების საშუალება არ მისცა. Constantine Gamsakhurdias დაკრძალვა საყოველთო მანიფესტაციად იქცა. რუსთაველის გამზირის გავლით ხელში ატაცებულ მწერალს სრულად საქართველო მიაცილებდა. დაკრძალვის შემდეგ დილი 7 საათამდე ემშვიდობებოდა მადლიერი ქართველი ხალხი საყოველთო მწერალს და უძირფასეს რელიქვიად მისი საფლავიდან აღებული ერთი პეში მიწა მიჰქონდა. Constantine Gamsakhurdias გარდაცვალების შემდეგ სუკს ხელფეხი გაეხსნა. ზვიადი განთავისუფლებული იქნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან 1775 წლის აგვისტოში, ხოლო 1775 წლის სექტემბერში მოწამლული იქნა ტოქსიკური გაზით და რამოდენიმე თვე ლოგინად ჩავარდნილი სიკვდილს ებრძოდა. ჩხილებში ანალოგიური ნივთიერება გამოიყენეს მოსკოვში მწერალ დისიდენტს ვლადიმერ ვოინოვიჩის მიმართ. ჩხილები დახურულია. 1776 წელს მოსკოვში აკადემიკოს ორლოვის მიერ შეიქმნა ჰელსინკის ხელშეკრულებათა საშემოსავლო
საკრებლო ჯგუფი, ანალოგიური ჯგუფი შეექმნა საქართველოში, რომლის მოღვაწეობის ძირითადი მიზანი გახლდათ ინფორმაციის შეგროვება და სტატიების გამოქვეყნება ადამიანის უფლებათა დარღვევასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ეროვნების, რელიგიის, ძეგლთა დაცვის, პატიმრების უფლებების და სხვა სფეროში. იწერებოდა საპროტესტო წერილები, კოლექტიური განცხადებები საქართველოს კომუნისტური რეჟიმის მიერ ჩადენილ დანაშაულებრივ ქმედებებზე. 1975-76 წლებში გამოცემული ჟურნალები „ოქროს საწმისი“, „საქართველოს მოამბე“, „იქცა სუკის მთავარ სამიზნეს“. „ოქროს საწმისი“ გახლდათ ლიტერატურული ჟურნალი, სადაც იბეჭდებოდა საბჭოთა ცენზურის მიერ აკრძალული ნაწარმოებები, იმ მწერლებისა და პოეტების შემოქმედება, რომელთა უმრავლესობა შიმშილითა და უსახსრობით გარდაიცვალა. ჟურნალი „საქართველოს მოამბე“ პოლიტიკური ხასიათისა იყო. ჟურნალის სარედაქციო ანოტაცია გვამცნობს ჭალები გახსნილია საბჭოთა ტოტალიტარული სისტემისათვის დამახასიათებელი მათთვის არასასურველი ინფორმაციის დაფარვა. უკაცრავად ერთი წუთით ჩამატება არის იყო უბრალოდ წიგნა. გამოქვეყნებული დოკუმენტები საბჭოთა საერთაშორისო სამართალზე, ასევე მასალები, რომლებსაც დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა საქართველოს დღევანდელი მდგომარეობის სწორად შეფასებისათვის, სასამართლოსა და პროკურატურის დოკუმენტების გამოქვეყნებისას დაცულია დედნის სტილი და ორთოგრაფია. ჟურნალი არღებულობს შემოწირულობებს პოლიტიკურ და სამთავრობო ორგანიზაციებიდან. ესე იგი, არასახარბიელო ინფორმაციის დაფარვა ყველა სფეროში, ადმინისტრაციულ პოლიტიკურ, ასევე საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ჟურნალი „საქართველოს მოამბე“ მიზნად ისახავს მოიაწოდოს საქართველოს მოსახლეობას ინფორმაცია საჭირბოროტო ეროვნულ და სოციალურ პრობლემებზე, ასევე საერთო მდგომარეობაზე, რომელიც შექმნილია საბჭოთა კავშირში. მოამბის პირველ ნომერში გამოქვეყნებულია გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის საყოველთაო დეკლარაცია, რომელიცაც საბჭოთა კავშირმა მოაწერა ხელი ჯერ კიდევ 1948 წელს. მოსკოვის ადამიანის უფლებათა დაცვის ორგანიზაციის პრინციპები, საქართველოს ისტორიის სწავლების საკითხი ქართულ სკოლებსა და უმაღლეს სასწავლებლებში, რუსიფიკაციის მცდელობის შესახებ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის მდგომარეობა, ეკლესია და კომუნისტები, კულტურის ძეგლების დაცვა საქართველოს პატიმრების წამება საქართველოს ციხეებში, რომელიც ეხებოდა შევარდნაძის მიერ საქართველოში პირველი საწამებელი კორპუსის შექმნას. აღნიშნულ საკითხებს ეხებოდა ჟურნალში გამოქვეყნებული სტატიები. მასში გაშუქებული იყო თუ როგორი სისასტიკი და არაადამიანური წამების მეთოდებით ხდებოდა პატიმრებისაგან ინფორმაციის გამოძალვა. ზემოთ აღნიშნული მასალები ბროშურის სახით გამოიცა ამერიკის შეერთებულ შტატებში ჭალიძის მიერ, რამაც შეაშფოთა შევარდნაძე. დაიწყო ჩვენი დევნილი ცხოვრების ახალი ეტაპი, ანგარიშ სწორება. შემდეგი საკითხი ეხებოდა ხანძებსა და დივერსიებს საქართველოში 1976 წლებში, საქართველოში საპატრიარქოს გაძარცვას, რომელშიც მონაწილეობდნენ მაშინდელი ცეკას წევრები, თანამდებობის პირები, უშიშროების, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, მათი ოჯახი წევრები. 1071 წლიდან საქართველოს ეკლესიის საქმეებს განაგებდა პატრიარქი ეფრემ მეორე. 1072 წელს ეფრემის გარდაცვალებიდან 2 საათის შემდეგ მოწვეული იქნა სინოდი ახალი პატრიარქის ასარჩევად. ბჭალებში, არჩევაში ბჭალები დახურულია მონაწილეობდა ორი ეპისკოპოსი და დევდარიანი, დავით დევდარიანი, რომელმაც მიითვისა კათოლიკოსის გვირგვინი. როდესაც პროკურატორამ მოსთხოვა ახალ პატრიარქს სინოდის გადაწყვეტილება, მან არარსებული დოკუმენტი დაკარგულად გამოაცხადა. პარალელურად იზარცვებოდა საპატრიარქო. ყველა წუთი ისტორიული მნიშვნელობისა იყო. ეკლესიიდან გადიოდა ჩვენი ერის საგანძური. ყოველივე ამის მოქმედი გახლდათ ეპისკოპოსი გაიოს კერატიშვილი. საპატრიარქოს გაძარცვამდე სინოდმა მიმართა მინდთა საბჭოსთან არსებულ რელიგიის საქმეთა წმუნებულ შალუტაშვილს, რათა მას მონაწილეობა მიიღო საპატრიარქოს ნივთების აღწერაში. შალუტაშვილმა ყურად არიღო განცხადება. სინოდის წევრებმა მოახერხეს რამოდენიმე ოთახისა და სეიფის დალოქვა. ამ პერიოდში დაიკარგა წმინდა ნინოს პანაღია. კერატიშვილის მიერ მოხსნილ იქნა ყველა ლუქები. შალუტაშვილის სუკის თანამშრომლების თვალჭერილიძის მიერ სუკთან
Suki, Swatanam Shomleptan, Ertat, Shinagan Sakuta Saministros, Cekas Divnebis, Vasim Javanadis Meogrismir, Data Sebulikne, Sapatiarkos Koneba, Amazon Dakashirbit, Zuyadma Udi, Desipuzolis Passat Miasia, Keratishulis Dapatim Rebas, Romelmats, Nazi Lobri Vampilam Zarzolebi, Romeltan Parolebi, Umagles Eshelonepsi, Klobden Savarzlebs. Momdevno Nomersi, Akuernemna Sakatoshi, Helsinki Shetakhovis, Sashem Surleblo, Grupis Masalebs, Shedgenil Zuyad. Da mera bismier. Aseme analogiuri masalebi Moscovis Helsinkis jgupisa. Უცხოეთის პრესის მასალები, ინფორმაციების უკი საქმიანობის შესახებ, საქართველოს ეკლესიის მდგომარეობის შესახებ, საქართველოს სხვაგვარად მოაზროვნე მოქალაქეთა დევნის შესახებ, ფილებულ იქნენ სუკის ზოგიერთი აგენტები, ჭალებში წითელი ინტელიგენციიდან ჭალები დახურულია, რამაც დიდი აღშფოთება გამოიწვია პრესაში, გამოქვეყნებულ სტატიებში დაუფარავად ითხოვდნენ ზვიადის დაპატიმრებას, ჩილები გახსნილა პროფესორი რისმად გორდეზიანი, ვენორი, ქვაჩახია, აკლი სურგულაძე, ღავთასი და სხვები. Ჩელები დახურულია, ხელისუფლება ძლიერ შეშფოთდა, თვითგამოცემის ჟურნალები გახდა პოპულარული არა მარტო თბილისში, არამედ მთელ საქართველოში. 1077 წლის 23 მარტიდან დაიწყო პრესამ პირველი თავდასხმები. სეტყვასავით წამოვიდა ბრალდებები ზვიადისა და მერაბის წინააღმდეგ. მოღალატე, იმპერიალიზმის აგენტი, ხულიგანი, მომხვეჭელი, მოღალატე ფარისეველი, ერთ-ერთი ციტატა გახლდათ: მოღალატენი, სხვაგვარად ვერ უწოდებ ამ ერთ მუჭა ხალხს ზვიად გამსახურდია წინამძღოლობით, რომლებიც ცდილობენ შეელახონ ყოველივე სისილთა და დაკოჟრილი ხელებით მოპოვებული სადასასწაულო მარშის დროს თქვენ არ გაქვთ უფლება. Sasatiloa, satirali romarios, netavis kondarisi upleba. Uplebam kharshi amoudie tim khals, romeltats inaamdegats gamodihat. Khalkhis inaamdeg isini arasodes ar gamodioden. Komunistebi, mtsvaleblebi, eseni ar iqnen khalkhne, eseni iqnen satanistebi da khalkhis dasatsavat soret zviadi da merabi gamodioda. Aseve sheakhsenes Leonid Brezhnevis sitvebi, mtsvalebi gakhsnidia. Socializmis mozinaagdeg იმპერიალიზმის აგენტების მიმართ ჩვენ ღებულობთ და მივიღებთ შესაბამის ზომებს, რომლებსაც ითვალისწინებს ჩვენი კანონმდებლობა. ჭალები დახურული აშკარა იყო მაშინდელი ხელისუფლების პოზიცია, კრემლიდან მიღებული მითითებების ცხოვრებაში გატარება. 1077 წლის 1 აპრილს ჩატარდა სასამართლო პროცესი მწერალთა კავშირში, სუკის მწერლებმა ერთად გამოუტანეთ განაჩენი. სასამართლოს თავმჯდომარეობდა სუკის ჟანდარმი გრიგოლ აბაშიძე, თავისი გამოსვლა ასე დაასრულა: მეგობრები გამოთქვამენ თავიანთ მოსაზრებებს, შემდეგ კი მოусმინოთ ზვიადს, როგორ იმართლებს თავს. ეს უმძიმესი შემთხვევა, განსაკუთრებით ეხლა, როდესაც რესპუბლიკას უდიდესი მიღწევები აქვს, მას შემდეგ რაც ხელისუფლებაში მოვიდა ამხანაგი ედუარდი. ჭალები დახურულია, ზვიადი ერთსულოვნად გარიცხეს მწერალთა კავშირიდან 1077 წლის 5 აპრილს. სასამართლო პროცესმა გადაინაცვლა საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის შოთავისთაველის სახელობის ენისა და ლიტერატურის ინსტიტუტში, სადაც ზვიადი მსახურობდა. გაფართოებულ სხდომაზე მონაწილეობდნენ ინსტიტუტის სამეცნიერო საბჭო, მეცნიერები და კრიტიკოსები. საზოგადოება მჭალებში დაგმო და ჭალებში გაკიცხა ორი ანტისაბჭოთა მოქალაქე, რითაც საფუძველი შეუმზადა სუკს დაგეგმილი ოპერაციის განხორციელებისათვის. მე უნდა მოგახსენოთ, აი მწერალთა კავშირის ოქმე მე მთლიანად წავიკითხე და თქვენ ხელთ არის ეს ყველაფერი და შეგიძლიათ მოიძიოთ ჩვენს გადაცემათა ჩამონათვალში და ასევე მე თქვენ მთლიანად გაგაცანით შოთა რუსთაველის სახელობის ლიტერატურის ენისა და ლიტერატურის ინსტიტუტის სასამართლო პროცესი და მისი ოქმი. ასევე შეგიძლიათ შეხვიდეთ საძიებელში და მოიძიოთ და გაიხსენოთ, თუ გაინტერესებთ გახსენებთ, თუ არა და რაც დაიმახსოვრეთ შეიძლება თქვენთვის ეს უკვე საკმარისი იყოს. Დადგა მათი სასურველი ბრალებში დღე 1077 წლის 7 აპრილი. ამოძრავდა სუკის უზარმაზარი მანქანა, გათიშეს ჩვენი და მერაბის სატელეფონო ხაზი. ოპერაციის გასაიდუმლოების მიზნით მერაბი დააპატიმრეს ბინაში, ჯავახიშვილის ქუჩა ნომერ 1-ში, ზვიადი ლიტერატურის ინსტიტუტის შენობასთან. გაურკვეველი ეროვნების პირებმა და სუკის თანამშრომლებმა ალყა შემოარტეს კოლხურ კოშკს ვახტანგ ჩიკოვანის ქუჩა 28-ში მდებარე ბინას, ასევე გაგრის რაიონის სოფელ ლიძავაში მდებარე აფხაზურ კოშკს. დაიწყო დაუსრულებელი ჩხეკა, რომელსაც ატარებდნენ რამოდენიმე ასეული ადამიანი. ისინი მოქმედებდნენ თავისუფლად, როგორც საკუთარ სახლში, ყოველგვარი იურიდიული ნორმების დარღვევით. ოჯახი პრაქტიკულად შინაპატიმრობაში აღმოჩნდა, აფიქსირებდნენ ყველა მომსვლელს. აკრძალული
კონდა ელემენტარული საარსებო საშუალებების გადაცემა, მიღება, ჩხერკის დროს გაჰქონდათ ყველაფერი, ყოველგვარი აღწერის გარეშე, ამდენ ჯალათ წინ ვერავინ აღუთიებოდა, მარტო ხელა ქალი ჩვილ ბავშვთან ერთად რას გახდებოდა, მით უფრო მათგან მოდიოდა სისტემატიური მუქარა ბავშვის წარმოქმნისა და ფიზიკური განადგურებისა. ზვიადი და მერაბი ჩვენებას არ აძლევდნენ, სულ კი პირდაპირ შანტაჟზე გადავიდა. კერძო საგამომძიებლო განყოფილების გამგე პოლკოვნიკი საშა ალექსანდრე საშა მირანაშვილი დაემუქრა ზვიადს, თუ არ შეეცვლიდა მკაც პოზიციას და არ დაეწყებდა შენების მიცემას, 10 თვის ცოტნე სიცოცხლეს ხელყოფდნენ. ზვიადი და მერაბი დააპატიმრეს 71 მუხლით, რომელიც ითვალისწინებდა ანტისაბჭოთა აგიტაცია პროპაგანდა. სუკი შეფსდა საქართველოს ცეკას მდივანს, სურვილი ჰქონდა 71 მუხლი 64 მუხლით სამშობლოს ღალატი ჩილებში შეეცვალათ. შევარდნაძე არ იშურებდა დროსა და ენერგიას, დადიოდა სასწავლო სამეცნიერო დაწესებულებაში, რათა შეექმნა საზოგადოებრივი აზრი. მისი მიზანი და ოცნება იყო ზვიად გამსახურდეს ფიზიკური ლიკვიდაცია კანონით ბჭყალებში. ჩხრეკამ გასტანა ორკვირას ზვიადისა და მერაბის საქმის გამოძიება საწარმოებდნენ საბჭოთა კავშირში მავალი რესპუბლიკებიდან საგანგებოდ მოწვეული გამომძიებლები და სპეციალისტები. აწარმოებდნენ მოწმეთა ნაცნობების რიგითი მოქალაქეების დაკითხვას, აგროვებდნენ მასალებს, საქმისათვის დაკითხულ იქნა ასობით მოწმე, ფრუნზელები, ომსკელები, დონეცკელები, ლენინგრადელები და სხვა. ქალაქების მცხოვრებნი იღებდნენ ანაბეჭდებს, ფოტოსურათებს, ჩხერკდნენ ოჯახებს, დაუსრულებლად პატიმრებზე ხდებოდა უდიდესი ზეწოლა, რის გამოც ისინი პროტესტის უკიდურეს ფორმას შიმშილობას მიმართავდნენ. შიმშილობა გრძელდებოდა თეობით, ძიება გრძელდებოდა, პატიმრები ჩვენებებს არ აძლევდნენ, საჭირო შეიქმნა უკიდურესი ნაბიჯის გადადგმა, რომელიც საკმაოდ კარგად ჰქონდა ათვისებული საბჭოთა კავშირის უშიშოების სამსახურს. ათეული წლების მანძილზე, ანუ იგივე ის კაგებეს ათეული წლების მანძილზე შეუვალი მეთოდი ძალაში რჩებოდა. ბჭალებში მიზანს აღწევდნენ, ბჭალები დახურულია. ეს გახდათ ურჩი პოლიტპატიმრების მიმართ ფსიქიატრიული საავადმყოფოს პირობებში ფსიქოლოგიური ზეწოლის მეთოდი. მერაბი მოთავსებული იქნა ორთაჭალის ციხის ფსიქიატრიულ განყოფილებაში. ზვიადი 1077 წლის 16 აგვისტოს გადაყვანილ იქნა მოსკოვში, ლეფორტოვეს ციხეში, სადაც დაყო რამოდენიმე დღე. შემდეგ მოათავსეს სუკის სერბსკის სახელობის ფსიქიატრიულ ინსტიტუტში. ეს ინსტიტუტი ცნობილი გახდათ მთელ მსოფლიოში, მას სახელი გაუთქვეს ბჭალებში, სხვაგვარად მოაზროვნე ბჭალებში, ბჭალებში ანტისაბჭოთა ბჭალები დახურული, პოლიტპატიმრება, რომელთა უმრავლესობა ინვალიდებად აქციეს. ამ საშიშოების წინაშე იმყოფებოდა ზვიად გამსახურდია 5 თვის მანძილზე. ზვიადი აღწერს ბჭალებში ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. ფსიქიატრიულში მიყვანისთანავე მოგრიგე ფსიქიატრმა მიმღები განყოფილებიდან დარეკა განყოფილებაში და მოახსენა. ბჭალები გახსენდა. გთხოვთ მოამზადოთ ადგილი, მოყვანილი იქნა სპეცსავადმყოფი. ესე იგი აქ უკვე არის სპიცოვსკი ბალნოი, რუსულად აი ეს სხვანაირად ჟერს და ქართულად უფრო ცოტა ისეთი შერბილებული ფორმა აქვს, მაგრამ სპეცავადმყოფი ასე ქვია, ითარგმნება ასე. აშკარად გაირკვა, რომ ექსპერტიზა ფორმალურ ხასიათს ატარებდა. ზვიადის ბედი წინასწარ იყო გადაწყვეტილი. მე ბჭალები გახსნილია, მე მაგზავნიდან სპეცფსიქიატრიული საავადმყოფოს ჯოჯოხეთში, სადაც პატიმრებს ამ განაჩენს უმზადებდა არა სამედიცინო კომისია, არამედ ის დაწესებულება, რომელიც ყველაზე მაღლა იდგა და მართავდა საბჭოთა ქვეყანას. სერბსკის სახელობის ფსიქიატრიული ინსტიტუტი იყო ჩვეულებრივი ფსიქიატრიული ციხე, სადაც რეჟიმი გაცილებით მძიმე იყო, ვიდრე სუკის ციხეში. ზვიადმა არაერთხელ გამოაცხადა შიმშილობა, მაგრამ უშედეგოდ. 1077 წლის აგვისტოში გონოლულუში ჩატარდა ფსიქიატრების კონფერენცია, რომელზედაც უდიდესი ყურადღება დაეთმო საბჭოთა ფსიქიატრიაში გამძვინარებულ მეთოდს, ადამიანთა წამებებს ფსიქიატრულ საავადმყოფოებში, რომელიც ერთსულანად იქნა დაგმობილი და საბჭოთა კავშირი გარიცხულ იქნა მსოფლიო ფსიქიატრიული ასოციაციიდან. გარდა ამისა, საფრანგეთის ემიგრაციამ ფრანგმა ფსიქიატრებმა მიმართეს საბჭოთა ხელისუფლებას
palt, dau conebliu, gai tavi suplebinat, suiat gam sa hurtie da, merap costava. Atasam samuzda cidmetit, visot decembers, sapciota pčalep și sapciota psihiatra bisagan, da complexe bulma comisiam pčalep și aseme, suiat gam sa hurtie psihiatra jam telas nuda, da abrunez, lefort o psiheși, romli șemdec, gadmoi conesc agebes psiheși, tbilisi. Ai analogiuri bedieții, merabs, unde a gândit să merabi gați de bitate ca a tavi supresortați alis psihiatrului galopile bitan. Zieba grzel de boda, zieba de merabs, brala te de boda, antisapcioda literaturii, gamut se mada gavceleba. Când se cuse boli ura de bai ugada, tanili cartuli tweet, gamut se mis redactorze, sada zdai beca, prangi. Prangi, da norvegiveli jurnalistei bismir gavcelebuli sahalxo shromiti kavshiris antisapcho da proglamatsia. Shalom Aglakelidis martirologi, Posevis masalebi da mteli rigi tvitgamotsemebisa. 1977 aprilidan dapatimrebul 7 aprilidan dapatimrebul ikna Helsinkis khelshekvlebata sashemsulebo jgupis 40-amde tsevri. Amerikis kongresmenebma patimarta fizikuri gadarchenis miznit qola patimari matchori zviadi da mera Țarat Guinness Nobelis premiaze. Tarmoi Dines Sapsotek Avșiris teritoriaze ormoți Nobelis premiis laureati. Disidenti da matșoris ori sakartvelodan. Ჩილები დახურულია. Ეს იყო საბჭოთა კავშირის ხელმძღვანელებისადმი უდიდესი დარტყმა, რაც შესანიშნავად მოაგვარეს, ის საფასურად ჩვენთვის უცნობია. ყოველ შემთხვევაში ნობელის პრემიის ლაურეატები გაახდნენ ანვარ სადათი და მენაჰიმ ბეგინი, რომელთაც ხელი მოაწერეს კემპ დევიდის ხელშეკრულებას. ძიება გრძელდებოდა, გამომძიებლები დამატებით ვადებს ითხოვდნენ, პატიმრების მდგომარეობა უკიდურესად მძიმე იყო, თვეში ერთხელ შეიძლებოდა 5 კილოგრამი ოდენობის ამანათის შეგზავნა, რომელიც პატიმრებამდე არ აღწევდა. Მიიღება ჩაბარების აქტზე პატიმრების ხელმოწერა არც ერთხელ არ დაფიქსირებულა. პატიმრებისთან შეხვედრის შემდეგ გაირკვა, რომ ისინი ამანაც არ ღებულობდნენ. სასამართლო დაინიშნა 1078 წლის 18-19 მაისს. ჩატარდა უზენაესი სასამართლო შენობაში. სნოვას თავმჯდომარეობდა ავთანდილ კობახიძე. Მოსამართლე ავთანდილ კობახიძე, მსაჯულები გრიგოლია ნარიმანიძე. Ეს უგულავა დამცველები ალხაზიშვილი, ნიკოლაიშვილი. ასვათ შორის დამცველები არავის არ აგვიყვანია, არც მერაბს და არც ჩვენ. ესენი სახაზინო დამცველები იყვნენ და არც არაფერს არ აკეთებდნენ ისდენ იქ და ისმენდნენ რაღაც სიახლეს იყო მათ ცხოვრებაში, თუმცა ვერ ვეტყოდი მე იმასთან და ალხაზიშვილთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ალექსანდრე აბაშელის სიძე გახლდათ. ეს ასაკოვანი კაცი იყო და საკმაოდ კარგად იცოდა საქართველოს ისტორია და ასე რომ მის მას ეს არ გაკვირებია. რუსთაველის პროსპექტი შესახვევებითა თუ ჩიხებით მილიციის კორდონებით იყო გადაკეტილი. სანაპიროზე გამოყვანილი ყავდა სამხედრო ტექნიკა, მომსახურე პერსონალის. სასამართლომდე რამოდენიმე საკონტროლო პუნქტი უნდა გაგევლო და წარგედგინა პირადობის დამადასტურებელი საბუთები. შენობა მილიციის ალყაში იყო, ხოლო ეზო სავსე იყო მეორე პოლკის სამხედრო მომსამსახურეებით, სამხედროებით. Darbazi sando khalkhit iqo dakomplektebuli presis mushakebit, raikomis tsekas, aghmaskomis tanamshomlebit, komkavshiris tsekas tanamshomlebit, aktivisti pedagogebita da shromis gmirebit. Am darbashi mskhmdomni gamokhatavdnen kartveli eris mtsqalebshi nebas. Ზვიადმა სასამართლოზე განაცხადა, მე არ უარყოფ ჩემს ძირითად მოთხოვნებს, რომელიც ეხება საქართველოს ეროვნულ, კულტურულ, ისტორიულ სფეროს. Მოვითხოვ ქართული ენის სახელმწიფო სტატუსის დაცვას და პატივისცემას. Მოვითხოვ აღდგენილთან საქართველოს ისტორიის სწავლება საქართველოს სკოლებსა და უმაღლეს სასწავლებლებში. Მოვითხოვ საქართველოს კულტურის ძეგლთა დაცვის სახელმწიფო დაცვას სახელმწიფო დონეზე. Მოვითხოვ საქართველოს ეკლესიის განწყვეტას სუკის აგენტებისა და ანაფორიანი დამნაშავეებისაგან. ზვიადმა მოინანია საბჭოთა
zogeti antisabchota masalis gavtseleba kerzot martilo rologi general Sharlon Magalqeldzis gardatsvalebastan dakavshirebit sakhalkho shomiti kavshiris NTS-isa da posevis masalebi romelits mouzodebda sabchota khelisublebis damkhobisaken meraps ar mounaniebia razedats isini tsinasari iqven shetakhmebulebi sasamartlom orives gamoutana ganachenis 3 tseli mkatsi rezhimis kolonia da 2 tseli gadesakhleba merap kostavas ganchateba amit chven modit doebit shevtsqitot gadatsema da shemdgomshi gavakrtselebt madloba quratebisatis karatsandebodit.